დილა მშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ აპრილის პირველ კვირას და მხოლოდ საქმიან ნამდვილ მოგუყვებით 1 აპრილსაც. Საქსტატის წინასწარი შეფასებით 2019 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 4.6% შეადგინა. იანვარი-თებერვლის მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო რეალური ზრდა კი 4.1%-ით განისაზღვრა. 2019 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა იყო დამამუშავებელ მრეწველობაში, ვაჭრობაში, უძრავი ქონებით ოპერაციებისა და მომხმარებლებისათვის სხვა მომსახურების გაწევის დარგებში. კლება კი მშენებლობის დარგში დაფიქსირდა. 29 მარტიდან კომპანია აჭარა ჯგუფის გადაწყვეტილებით სასტუმრო სტამბაში მდებარე კაზინო ავიატორმა ფუნქციონირება შეწყვიტა. იმასაც ამბობენ, თემურ გლავა სათამაშო ბიზნესიდან სრულად გადისოს, ამაგეროდ მისი სასტუმროები უყრობენ საქართველოსთან ერთად მსოფლიო მასშტაბით ჰოსპიტალიტი მიმართულებით მომუშავეთ უბრალოდ დაინტერესებულ საზოგადოებას. ძველი შენობების ნაწილში ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარება კი სავალდებულო იქნება. ეკონომიკის სამინისტროს სამშენებლო დეპარტამენტის კონსულტანტის ინფორმაციით, ასეთ შენობებში ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარების ვალდებულება მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ კი რეკონსტრუქციის ღირებულება შენობის ღირებულების 25%-ს აღემატება. ორგანული კანონის პროექტი, რომელიც მიწის მფლობელობასთან დაკავშირებულ საკითხებს მოაწესრიგებს, გამონაკლისებს გაითვალისწინებს, რომლის მიხედვითაც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს, მსოფლიო ბანკს, სავალუტო ფონდს და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს ექნებათ უფლება ცალკეული პროექტების განხორციელებისას ფლობდნენ საქართველოში სასოფლო-სამეურნეო მიწას. სხვა უცხოური იურიდიული პირებისათვის მიწის ფლობა აკრძალული რჩება. საპარლამენტო უმცირესობამ საქართველოს საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებები მოამზადა, რომლის მიზანიც არის ფიზიკური პირის მიერ საცხოვრებელი ფართის არასაცხოვრებელი მიზნით გაქირავების 5%-იანი საშემოსავლო გადასახადი დაბეგურა ნაცვლად არსებული 20%-ისა. ტექნოპარკი ბათუმში შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში ამ წლის სექტემბრამდე გაიხსნება, მანამდე კი სამშენებლო პროცესი აქტიურ ფაზაშია. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ რუხში მრავალპროფილური კლინიკის მშენებლობა დაახლოებით 1 თვეში დასრულდება. ირანიდან წამოსული ტურისტების ნაკადი ვიზიტორების ნაწილში არ შემცირებულა. 45% არატურისტული მიზნით შემოსული მოქალაქეების რიცხვია. ასეთი განმარტება გააკეთა BMGlანჩისთან ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მარიამ ქრევიშვილმა ირანიდან საქართველოში ტურისტული ნაკადების შემცირებასთან დაკავშირებით. ბაკურიანის მინერალური წყლის სპრეი გაყიდვაში ჩაეშვა, პროდუქციის ღირებულება საშუალოდ 10 ლარია და ის თავდაპირველად სუფთა სახლის ქსელებში გამოჩნდება. სასტუმრო ქვევრი კახეთში განსხვავებული კონცეფციის სასტუმრო შენდება. დილა მშვიდობისა, სასტუმრო ქვევრზე უნდა დავიწყოთ საუბარი. არანაირი საპირველაპრილო ხუმრობა და არც შეჯიბრი პორტუგალიაში გაშენებულ 300 პინძლო სივრცესთან, სადაც დასვენების მსურველებს კასრებში მოსვენებას თავაზობენ. ჩვენ ქართულებს იმედია, ბევრ სტუმარსაც ქვევრი უფრო მოხიბლავს და განთავსებიც ადგილით სულ მალე გაჩნდება. წლის ბოლოსათვის სოფელ ჩალაურში ბიზნეს კლასის სასტუმრო ქვევრი უნდა გაიხსნას, რომელიც სტუმრებს საქართველოს და რეგიონის მასშტაბით სრულიად განსხვავებულ კონცეფციას შესთავაზებს. BMGlანჩისთან ბიზნესის თანადამფუძნებელი გიორგი კულდიაშვილი ამბობს, რომ აპრილში პროექტის მშენებლობა დაიწყება და 2019 წლის ბოლოს უკვე სასტუმრო სტუმრებს უმასპინძლებს. რაც შეეხება სივრცის განსხვავებულ კონცეფციას, ის ერთი 15 ნომრიანი ძირითადი შენობით და 15 ქვევრით იქნება წარმოდგენილი. სასტუმროს გარდა 3 ჰექტარი მოცულობის მიწაზე საკონფერენციო დარბაზი, რესტორანი, ბარი, მარანი, სპა, ტერასა, საბავშვო და დიდი აუზები მოეწყობა და კულდიაშვილი ამაზეც ამბობს, რომ ამ ეტაპზე ბანკებთან პროექტის დაფინანსებაზე მოლაპარაკების პროცესი მიმდინარეობს, ხოლო დაფინანსების შემდეგ მშენებლობა უკვე დაიწყება. პროექტის დაფინანსება ასევე პროგრამის აწარმოო საქართველოში ფარგლებში უნდა მოხდეს და თითოეულ ქვევრს ქართული ღვინის სახელწოდება ექნება და იდეაც სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ამით ქართული ღვინის პოპულარიზაცია მოხდეს. ღვინოსაც და მთლიანად ქვეყანასაც დარწმუნებული რომ ეს პროცესი წაადგება. მშვენიერი დიზაინი ჩანს იმ ფოტორენდერებით, რაზეც ხელმისაწვდომობა გქონდა და იმედია ყველაფერი გეგმის მიხედვით წავა. წლის ბოლოს კი უკვე ქვევრის ღვინოზე ქვევრში სტუმრებსაც უმასპინძლებენ. თუ ძალიან გეჩქარებათ და ზედმეტი მილიონიც გაქვთ, მშვენიერი ამბავია იტალიაში, კერძოდ სიცილიაზე, პალერმოდან ოდნავ მოშორ
შორებით კუნძული ისოლა დელე ფემინე, იგივე ქალთა კუნძული იყიდება, იმედია სწორად თქვი სახელი. თავდაპირველად მისი ფასი იყო 4 მილიონი დოლარი, თუმცა მსურველების არარსებობის გამო ფასმა $1,100,000-მდე დაიწია. CNN Travel-ი როგორც წერს, კუნძული საკმაოდ დიდი ისტორიის მქონეა და მასზე არსებული დაქანებული ქვები მე-17 საუკუნით თარიღდება. ინფრასტრუქტურა განვითარებული არ არის, თუმცა მისი მთავარი ნიშა სწორედ ის ბუნებაა, რომელიც ავთენტურად არის შენარჩუნებული. საინტერესო ისტორიის და სილამაზის მიუხედავად, კუნძული მაინც დაუსახლებელია და ამ დრომდე მიტოვებულია. რაც შეეხება თავად ისტორიას, საუკუნეების განმავლობაში ამბობენ, რომ აქ ოჯახები მიდიოდნენ და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ცხოვრობდნენ. ასე ცხოვრობდა კუნძულზე სულ 13 თურქი ქალი დიდი ხნის განმავლობაში. ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ოჯახებმა უარყვეს და სწორედ ამის შემდეგ ეწოდა ამ ადგილს ქალთა კუნძული. მოკლედ კუნძულის საკითხად რამდენად გემეტებათ არ ვიცი, მილიონზე ცოტა კიდე მეტი, მაგრამ საფიქრალი სად დახარჯოს ბევრი მილიონი ალბათ გაუჩნდებოდა 768 მილიონ დოლარიანი ჯეკპოტის მომგებიანი ბილეთის პატრონს. ასეც ხდება 768 მილიონი სიდიდით მესამე ჯეკპოტია მსოფლიოში, რომელიც ვისკონსინის შტატში ნაყიდი ბილეთით მოიგეს. ბოდიში კიდევ 400,000 არის ამ ჯეკპოტში, არა მხოლოდ 768. მოიფიქრებს როგორ მე ალბათ ეს იღბლიანი როგორ დახარჯოს მოგებული თანხა, დიდად არღებს მე მგონი და თან აქ ჩვენსკენ. სამაგიეროდ საფიქრალი ნამდვილად გაუჩინა კიდევ ერთი ალბათ კარგი ფულის პატრონს, ლოგიკურად ასე უნდა იყოს საფრანგეთის სასამართლო. საფრანგეთის სასამართლო ფრანგ მილიონერს, რომელმაც 10 წლის განმავლობაში უზარმაზარი შატო და ოცნების სახლი აიშენა, ანგრევინებს ან აჯარიმებს იმის გამო, რომ მას მშენებლობის ნებართვა არ ჰქონდა. უძრავი ქონების მფლობელის ფიერე დიტერის ზუსტად 18 თვე აქვს იმისათვის, რომ 64 მილიონიანი სახლი დაანგრიოს და კიდევ დამატებით $506,000 ოდენობის ჯარიმა გადაიხადოს. ინსაიდერი წერს სხვათა შორის, რომ 3000 კვადრატული მეტრის ფართზე გაშენებული შატო თავიდან მხოლოდ 200 კვადრატული მეტრი იყო. ეს ის ფართობია, რომელზეც ქონების მფლობელს აშენების უფლება მისცეს. დანარჩენი მან უკანონოდ 10 წლის განმავლობაში მიითვისა და აშენა სახლი, სადაც 18 ლუქს ოთახი, უზარმაზარი საცურაო აუზი, ვერტმფრენის 2 დასაჯდომის სივრცე, შიდა და გარე ბაღებია გაშენებული. ეს ყველაფერი კი იტალიის ერთ-ერთი რეგიონის ტოსკანას ტრადიციულ სტილშია გადაწყვეტილი და მდებარეობს ნიცადან დაახლოებით 25 კილომეტრის მოშორებით. უზარმაზარი შატოს მფლობელი სახლს ხშირად ქორწილებისთვის, წვეულებებისათვის და ფილმებისათვის თუ სატელევიზიო შოუების გადასაღებად აქირავდა და მისი დღიური ღირებულება იყო 50,000 евро. კარგი შემოსავალი მიუღია ამასობაში, მაგრამ მას ვიზავთ. ახლა მოუწევს დაანგრიოს. სხვების ფულის სულა დიდად არ გვარგებს და მოდით ისევ ქართულ ამბებს და აქაურ დოლარს მივხვდეთ, რომელიც ეკონომიკის ზრდაში დიდად გასახარიცხებს ბოლო პერიოდი არ გთავაზობს, მაგრამ მაინც. საქსტატის წინასწარი შეფასებით 2019 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 4,6% იყო. როგორც ისევ საქსტატი განმარტავს, იანვარი-თებერვალის მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო რეალური ზრდა იყო 4,1%. 2019 წლის თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდს თუ შევადარებთ, ზრდა იყო დამამუშავებელ მრეწველობაში, ვაჭრობაში, უძრავი ქონებით ოპერირებასა და მომხმარებლებისათვის სხვა მომსახურების გაწევის დარგებში. კლება დაფიქსირდა მშენებლობაში. დამამუშავებელ მრეწველობაში ზრდა ძირითადად უკავშირდება საკვები პროდუქტების და სასმელების წარმოების მოცულობის, ასევე ქიმიური მრეწველობის წარმოების მოცულობის დას, რაც დასტურდება იმ ფაქტით, რომ მაგალითად 31%-ით გაიზარდა ყურძნის ნატურალური ღვინის ექსპორტის მოცულობა. 36%-ით გაიზარდა მინერალური და მტკნარი წყლების ექსპორტი. 24%-ით გაიზარდა აზოტოვანი სასუქების ექსპორტის მაჩვენებელი. ასევე როგორც მოგიხსენებათ, დამამუშავებელ მრეწველობაზე არსებით გავლენას ახდენს მეტალურგიულ მრეწველობაში განვითარებული მოვლენები. ამ მხრივ აღსანიშნავია ფეროსილიკო მანგანუმის ექსპორტის 57%-იანი ზრდა. რაც შეეხება უძრავი ქონების ოპერაციების სექტორზე ზრდას, გოგიტა თოდრაძე ამას ამ დარგის საწარმოების მომსახურებაზე გაზრდილ მოთხოვნას უკავშირებდა იმ პრეს-კონფერენციაზე, რომელიც პარასკევს გაიმართა. უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორს რაც შეეხება, ზრდა უკავშირდება აღნიშნული დარგის საწარმოების მომსახურებაზე გაზრდილ მოთხოვნას,
განსაკუთრებით აღსანიშნავია უძრავი ქონების გასაყიდად მომზადების, ასევე იჯარით გაცემასთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის ზრდა. ვაჭრობის დარგში ზრდას კი საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი ძირითადად ბუნებრივი აირის იმპორტის, ასევე ნავთობის და ნავთობპროდუქტების იმპორტის მაჩვენებლის ზრდით ხსნის. ამხრივ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 13%-ით გაიზარდა ნავთობპროდუქტების იმპორტის მაჩვენებელი, დაახლოებით 12%-ით გაიზარდა ბუნებრივი აირის იმპორტის მოცულობა. ასევე ვაჭრობაში ხაზი მინდა გაუსვა რეექსპორტის მაჩვენებლის ზრდას, დაახლოებით 25%-იანი ზრდა გვაქვს ამ შემთხვევაში. მშენებლობის დარგში კლების ტენდენციის მიზეზებზე საუბრისას გოგიტა თოტრაძემ თქვა, რომ მიზეზი სამშენებლო პროექტების მოცულობის შემცირებას უკავშირდება. რატომ შემცირდა სამშენებლო პროდუქტები? რატომ არის მათზე ნაკლები მოთხოვნა? რატომ შენდება ნაკლები და საერთოდ რა გავლენა აქვს იმ რეგულაციებს, რომელიც საბანკო დაკრედიტების გარდა ზოგადად სამშენებლო ნებართვების მიმართულებითაც პროგნოზებს სასიხარულოს ვერ გვაძლევს. ამაზე Forbes კვირას ეთერში ძალიან საინტერესო რესპონდენტებთან ერთად არანაკლებ საინტერესო საუბარი შედგა. დეტალებს სოციალური ქსელის ჩვენ ოფიციალურ გვერდებზე მიაგნებთ და ვებგვერდითაც შეგიძლიათ იხმძღვანელოთ, რომელიც მუდმივად დაახლებს ამბებს საქმიანი მკითხველისათვის ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ცოტა საქმიანი დილისთვისაც დავიტოვებთ გუშინდელი ეთერიდან. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეფორმას საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას დაეფუძნა და ეს არის მიზეზი იმისა, რომ საქართველოს სუვერენული რეიტინგი გაიზარდა. ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბოლო კომენტარია სხვათა შორის ამ თემაზე. სუვერენული რეიტინგის ზრდა კარგია, მაგრამ რამდენად საუკეთესო პრაქტიკასთან გვაქვს საქმე, ეს მალე გამოჩნდება. მთავრობის ხელმძღვანელს ჯერა, რომ რეგულაციამდე გაკოტრებისათვის განწირული სესხები გაიცემოდა. ამაზე პასუხს ცოტა მერე მოგახსენებთ კიდევ დამატებით. ახლა უკვე ევროპული საფინანსო სისტემის მუშაობაზე და რეგულაციებზე თამაზ გიორგაძესთან ჩაწერილი ინტერვიუდან მოკლე ამონარიდი მინდა რომ შემოგთავაზოთ. ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ფინტექ სტარტაპის დამფუძნებელთან ინტერვიუ სალომე მეცხვარიშვილმა ჩაწერა და მის სრულ ვერსიას BMGის სხვა ეთერებში აუცილებლად იხილავთ. მაკენზიში მუშაობის 9 წლიანი გამოცდილების თამაზ გიორგაძე 2012 წელს პარტნიორებთან ერთად დამფუძნებელი გახდა კომპანიის, რომელიც დღეს ევროპის ტოპ 5 ფინტექ კომპანიას შორის არის მოხვედრილი. მოკლედ რაიზენის დამფუძნებელი მინდა რომ გაგაცნოთ. თქვენი თვალით დანახული ქართული და გერმანული საბანკო სისტემა. რა განსხვავებებია ძირითადად? სად ვართ დღეს ჩვენ? გერმანულს სიმართლე რომ გითხრათ, როგორც პროდუქტების ხარისხით, ისევე დიგიტალური და ონლაინ პროდუქტების, ციფრული პროდუქტების ხარისხით უსწრებთ. რაც შეეხება რეგულაციებს, რამდენად არის განსხვავება გერმანულ და ქართულ ბანკებს შორის? რეგულაციებში მე მგონი საქართველოს ძალიან მისდევს იმას რა რეგულაციასაც ევროპა იღებს. ამ თვალსაზრისით ჩვენ მგონი საქართველოში უფრო ცოტა მეც ვაკეთებთ ვიდრე ევროპაც კი და საინტერესო რეპლიკაა სხვათა შორის ბოლო პერიოდში ამოქმედებული რეგულაციებიდან გამომდინარე, რომელიც ეგრეთ წოდებული ჭარბვალიანობიდან გამომდინარე არის მიღებული, როგორც მთავრობა და ეროვნული ბანკი ამტკიცებს. დიახ, მე მგონი ეს თვითონ პროცესი ამ ჭარბვალიანობისთან ბრძოლის და შეზღუდვის ეს სწორი პროცესია და მომხმარებელს ჭირდება დახმარება და დაცვა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს გათვალისწინებულია იმ ფენაზე, რომელსაც საშუალება არ აქვს ფაქტიურად თავისი ხარჯების დაფინანსების და გაჭირვებაშია. ამიტომ რომ მე მგონი პრემიერმაც გამოაცხადა, რომ ეს რეგულაციას უყურებენ, ანალიზი ხდება იმისი რა გავლენა აქვს თვითონ მომხმარებელზე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჭარბ შეზღუდვას ის მოყვება, რომ კლიენტს საერთოდ ფული არ აქვს და გადაფინანსება არ შეუძლია, რაც სხვა სიტუაციაში და დამატებით სიძნელეში აგრებს. ამიტომ მე მგონი ამას ჩვეულებრივი პროცესია, რომ რაღაც ვადაჭირდება ამის გადახედვას და შეიძლება სრულიად სწორი რეგულაცია იყოს, შეიძლება რაღაც კორექტივი დაჭირდეს, მაგრამ მიმართულება მანავდათ და ნამდვილად სწორია.
ამ ინტერვიუს სრულ ვერსიას საქმის კურსის ეთერებში აუცილებლად ნახავთ და ძალიან საინტერესო ინტერვიუა, მინდა წინასწარ გითხრათ. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. გასული კვირის ბოლოს არანაკლებ საინტერესო რესპონდენტებს მოუყარეთ თავი ბიზნეს ლანჩზე. თემები გიორგის მასპინძლობისას ტრადიციულად მრავალფეროვნებას არ მჩივის ხოლმე. ირაკლი ლექვინაძე, ცეზარ ჩოჩელი, რევაზ ვაშაკიძე და რა თქმა უნდა მასპინძელი გიორგი ისაკაძე და ეს მასპინძლობა შედგა რესტორან პელაგონში საბურთალოზე საპენსიო რეფორმის ეფექტს ბიზნესში ვერაცდნენ საუბრისას და ტრადიციულ კითხვაზე რა გვაფერხებს განვითარებაში პასუხის ძიებასთან ერთად ამ თემაზე ძალიან საინტერესო დისკუსია შედგა. მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უკეთესია, როცა კონკურენტული გარემოა შექმნილი. იგივე საპენსიო ფონდი არსებობს, მაგრამ არსებობს ალტერნატივა. კერძო ფონდები, რომელსაც აქვს ადამიანს უფლება, რომ დაარჩიოს. თუ არა და დღეს ვინც შემოგთავაზა ჩვენ ეს მოდელი, თვითონ ვის მქონდა გაკეთებული? აი თავიანთი მაგალითზე შეუძლიათ, რომ გვაჩვენონ, რომ აი დაწყებული აქვთ და აკეთებელი. იყო რამდენიმე საადასტურებო კომპანია საქართველოში, რომელსაც ჰქონდა ესეთ კერძო საპენსიო მოდელზე ინიციატორები ვინც იყვნენ, ვინც გამოპროექტად შემოგთავაზეს, არა? მათ თუ აქვთ გამოცდილება, რომ გითხრან, რომ აი მასეთი სისტემით ან მისი ოჯახის წევრების არგუმენტი მე გეტყვით რუსეთში იყო მსგავსი დაწყებული დაიწყეს მე მონაწილეობდი. უკაცრავად რამდენჯერ დაიწყეს და დაასრულა? სამჯერ. ხო და მე აღდგენებული ვიყავი და დიდი ხელფასი მქონდა ვიხდი და 4 წლის შემდეგ გამოაცხადეს რომ ბიუჯეტში წავიდა ეს თანხაო. არა, ხა თუ ქვეყნის მდგომარეობას გააჩნია ეს რა არის ეს როდესაც ეს ეხება ხალხს რომელსაც საკმაოდ შემოსავალი არ აქვს ეს ძალიან ძნელი არის. რესტორან პელაგონში ჩაწერილ BMGლანჩის ამ თემაზე პატარა ვიდეო ვერსიებს საქმიანი დილის ბოლო ბლოკში აუცილებლად შემოგთავაზებ. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა და დარწმუნებული ვარ მაყურებლებისთვის საინტერესო იქნება მარაჩვეულებრივი შემადგენლობის მსჯელობა. სხვათა შორის არც BMG-ს სხვა წევრები დარჩენილან უსაქმოდ ამ შაბათ-კვირას ანუკა ჯოხაძემ ორგანიზაცია International-ის ბოლო განახლებული რეიტინგები Expat Insider 2018 დაამუშავა. სადა რა მიზნით მიდიან ყველაზე ხშირად შრომით იმიგრანტები, ანუ ექსპატები, ამის შესახებ მოკლე გრაფიკული სიუჟეტი ვნახოთ ახლა. სოფლიოში შრომითი მიგრანტების 51% ქალია, 59% კაცი. მათი ასაკობრივი განაწილება კი ასეთია. ექსპატების 5% 25 წლამდეა, ხოლო ყველაზე მეტი 31% 51 წლის და ზევით. შრომითი მიგრანტების 82%-ს უმაღლესი განათლება აქვს მიღებული. ექსპატები ანუ ადამიანები, რომლებიც თავის ქვეყანას სამუშაოს საძიებლად ტოვებენ, ყველაზე ხშირად ისეთი ქვეყნებისკენ მიემართებიან, როგორებიცაა ბაჰრეინი, ტაივანი და ეკვადორი. დასახელებული სამი ქვეყანა განსაკუთრებით მდედრობითი სქესის წარმომადგენლებს იზიდავს, ხოლო მამაკაცები საცხოვრებლად ბაჰრეინს, მექსიკასა და კვიპროსს ირჩევენ. როგორც ქალებისთვის, ისე მამაკაცებისთვის საცხოვრებლად ყველაზე მიუღებელი ქუვეითი და საუდის არაბეთია. რაც შეეხება რუსეთსა და ინდოეთს. ამ შემთხვევაში ქალებისა და კაცების აზრი ორად იყოფა. რუსეთს ქალი ექსპატების ძალიან მცირე რაოდენობა ირჩევს. ინდოეთს კი ისინი მამაკაცებისგან განსხვავებით უფრო პოზიტიურად აფასებენ. ექსპატების აზრით ცხოვრების ხარისხი ყველაზე მაღალი ტაივანში, პორტუგალიასა და ესპანეთშია. ტრანსპორტი კი ყველაზე მოწესრიგებული სინგაპურში, ჰონკონგსა და ჩეხეთში. ჯანდაცვის სისტემა ყველაზე მისაღებია ავსტრალიაში, ფინეთსა და ნორვეგიაში. ციფრულ ტექნოლოგიებს კი საუკეთესოდ ესტონეთი, ფინეთი და ნორვეგია იყენებს. სამსახურის მოძიებას ყველაზე მარტივად ექსპატები ვიეტნამში, ჩეხეთსა და ირლანდიაში ახერხებენ. ყველაზე რთულია დასაქმება რუმინეთში. ექსპატების 15% ამ ქვეყანაში თავის სამუშაოს უარყოფითად აფასებს, რისი მიზეზით ზეგანაკვეთური შრომაა. შრომით მიგრანტებს ცხოვრება ყველაზე იაფი კოლუმბიასა და ვიეტნამში უჩნდებათ. ამა თუ იმ ქალაქში ცხოვრების კომფორტი ბევრ ხარჯზეა დამოკიდებული. ბევრ დიდ ნაწილად ყოველ შემთხვევაში. ხარჯებში კი რიტეილ სექტორი იქნება, ტრანსპორტი თუ სხვა დანარჩენი მნიშვნელოვან წილს სწორედ საწვავის ფასით გამომდინარე თამაშობს. ბოლო 1 კვირის განმავლობაში მსოფლიო ბირჟებზე ნავთობის ფასმა მოიმატა. ჯამში ანუ მთელ მსოფლიოში. როგორ აისახა ეს ყველაფერი საქართველოს ფასზე და რა მიმოქმედა ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულებაზე ყველაზე მეტად ამაში ლევან თაღიაშვილის დახმარება გვჭირდება ახლა, რომელიც საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში გვერდება ლევან დილამშვიდობისა, რა ხდებოდა ნავთობის ბირჟაზე. ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟაზე ბლუმბერგის მონაცემებით ფასმა $2.5 მოიმატა და ამჟამად ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულება $60.14, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. $1.5 მოიმატა ფასმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე და იქ 1 ბარელი ნავთობის შეძენა $68.29 დაგიზრდებათ.
რაც შეეხება ნავთობის ფასზე მოქმედ ფაქტორებს, ისინი კვლავ იდენტურია ოპეკის წევრი ქვეყნების მხრიდან მიწოდების შემცირება და ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომის მოლოდინები. აღსანიშნავია, რომ CNBC-ის ინფორმაციით ორივე ბირჟას ასეთი კარგი კვარტალი 2009 წლის შემდეგ არ ქონიათ. ლონდონის ბირჟაზე იანვრის შემდეგ ფასი $10-ითაა მომატებული, ნიუ-იორკის ბირჟაზე კი $14. საინტერესოა თუ რა მოხდა საქართველოს ბაზარზე გასული ერთი კვირის განმავლობაში. როგორც ეკრანზე ხედავთ, არც ერთ ნავთობ კომპანიას ფასი არ შეუცვლია. უკვე მეორე კვირაა ეს ტენდენცია გრძელდება, როცა 4 კვირის განმავლობაში ბენზინის ფასის კლება არ შეჩერებულა. ამჟამად პრემიუმის ტიპის საწვავის შეძენა ყველაზე იაფად ამ 5 კომპანიიდან ლუკოილში შეგეძლებათ 2 ლარად და 32 თეთრად. ასევე ლუკოილის ფასია ყველაზე მცირე ევრო რეგულარის ტიპის საწვავზე, რომლის ღირებულებაც 2 ლარი და 22 თეთრია. საინტერესოა რა მოხდება მომდევნო კვირის განმავლობაში, თუ საერთაშორისო ბაზრებზე ფასის ზრდა გაგრძელდა, თუ ფასის ზრდა გაგრძელდა, ცხადია, აქ შეგახსენებთ, რომ ჩვენ კვლავ ველოდებით ნავთობ კომპანიებისგან ინფორმაციას ფასდაკლების ბარათების შესახებ, რომლის გამოყენების შემდეგაც ცხადია ბენზინის ფასი კიდევ უფრო იკლებს. მადლობა ლევანს, ტრადიციულად მას არ ვემშვიდობებით. სულ რამდენიმე წუთში განახლებული ამბებით და ქართული საფონდო ბირჟის მიმოხილვის დაგუბრუნდება, იქამდე კი ბიზნეს სიახლეებს მივხედოთ. ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში სარეაბილიტაციო სამუშაოები 2019 წლის ზაფხულში უნდა დასრულდეს. თბილისის მერი კახა კალაძე კი მის მოადგილესთან ირაკლი ბენდელიანთან ერთად ვახუშტის ხიდის რეაბილიტაციის პროცესს გაეცნო და როგორც ამ პროცესში მან თქვა, სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები ამ შემთხვევაში დათქმულ დროზე ადრე დასრულდება. კომპანია ჩირინა ფართოვდება რევაზ ვაშაკიძე სოფელ სართიჭალაში ახალ ფერმას აშენებს. სიახლეებთან დაკავშირებით აუცილებლად საქმის კურსში ვიქნებით. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ რუხში მრავალპროფილური კლინიკის მშენებლობა დაახლოებით 1 თვეში დასრულდება. როგორც უწყება აღნიშნავს, ამის შემდეგ ობიექტი აღჭურვისა და ექსპლუატაციისათვის დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს გადაეცემა. შესრულებული სამუშაოების ხარისხი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა შეამოწმა. საუნივერსიტეტო საავადმყოფო 220 ადგილზე იქნება გათვლილი. პარალელურად კი სამედიცინო პროფილის სტუდენტებისა და რეზიდენტებისათვის კლინიკის ტერიტორიაზე აუდიტორიები და ბიბლიოთეკა, ასევე სპორტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. დასავლეთ საქართველოში ყოფნისას მაია ცქიტიშვილმა ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში მიმდინარე სამუშაოებით დაათვალიერა, რომლის რეაბილიტაციაც 2019 წლის ზაფხულში უნდა დასრულდეს. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, პროექტი, რომელიც ისტორიული პარკების ევროპული ქსელის მოწვეული ექსპერტების რეკომენდაციების საფუძველზე შემუშავდა, ბაღის ტერიტორიაზე არსებული შენობების განახლებას, წყალმომარაგების სისტემების გამართვას და სასეირნო ბილიკების მოწყობას ითვალისწინებს. ასევე უწყების ინფორმაციით, ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია იმ საპროექტო დოკუმენტის საფუძველზე მიმდინარეობს, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს და ფონდი ქართუს დაფინანსებით საქართველოს მუზეუმების ასოციაციის მიერ არის მომზადებული. ამ დროისათვის ბოტანიკური ბაღის შიდა ბილიკების, ადმინისტრაციული შენობის და სარწყავი არხის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის განცხადებით, კომპლექსი ტურისტების მეტ დაინტერესებას გამოიწვევს. თბილისის მერის ინფორმაციით, ვახუშტის ხიდზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები ვადაზე ადრე მაისში დასრულდება. როგორც კახა კალაძე ამბობს, ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურის ინფორმაციით, ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები 27 იანვრიდან არის დაწყებული. სარეაბილიტაციო სამუშაოებს კი ტენდერში გამარჯვებული კომპანია Caucasus Road Project-ი ახორციელებს. ამ პროექტის განხორციელებაზე ჯამში დედაქალაქის ბიუჯეტიდან 2.394.429 ლარი დაიხარჯება. ზოგადად სამუშაოებს მთლიანად რაც შეეხება პროექტის დასრულებას, მაისში უკვე ხიდზე ორმხრივად აღდგენილი იქნება მოძრაობა, დასრულებული იქნება ყველანაირი სამუშაოები. ზოგადად ინფორმაციისთვის მინდა გითხრათ, რომ ასეთი კონსტრუქციის, ასეთი ტიპის ხიდი საბჭოთა კავშირის დროს 11 იყო განხორციელებული სხვადასხვა ქალაქებში. და ერთადერთი დღეს არის შემორჩენილი საქართველოში, რომელიც მუშა მდგომარეობაშია. რეაბილიტაციის შემდეგ ჩვენ აუცილებლად მეთვალყურეობას დაუწესებთ ამ ხიდს შესაბამისი ინსტრუმენტებით 2 წლის განმავლობაში დავაკვირდებით მის მდგომარეობას. ჩამოყვანილი გვყავდა
გერმანელი სპეციალისტები, კომპანია, რომელიც მუშაობს ამ პროექტზე, ჩამოყვანილი ყავდათ გერმანელი სპეციალისტები და მათი მეთვალყურეობით, მათი ზედამხედველობით ხორციელდება ეს პროექტი. ტექნოპარკი ბათუმში მშოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში ამ წლის სექტემბერში გაიხსნება, იქამდე კი სამშენებლო პროცესი აქტიურ ფაზაშია. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაციით, ამჟამად მშენებლობის ინვესტიციის სრული მოცულობა ჯერ უცნობია. ბათუმის ტექნოპარკი კი წინასწარი ინფორმაციით აღჭურვილი იქნება ყველა იმ მომსახურებით და სერვისით, რომელსაც მომხმარებელს თბილისისა და ზუგდიდის ტექნოპარკები სთავაზობენ. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალი სასწავლო კორპუსის მშენებლობა ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო. მშენებლობაზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაახლოებით 2.700.000 ლარამდე დაიხარჯება. შენობის სამ სართულზე კი 27 აუდიტორია უნდა განთავსდეს, კაბინეტები და საკონფერენციო დარბაზიც. კომპანია აჭარა ჯგუფის გადაწყვეტილებით სასტუმრო სტამბაში მდებარე კაზინო ავიატორი წყვეტს ფუნქციონირებას 29 მარტიდან და მის ადგილს ახალი საინტერესო სივრცე დაიკავებს. აჭარა ჯგუფის მთავარი მიმართულება არის ტურიზმის, სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიის და სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარება და აქედან გამომდინარე ახალი ინვესტიციების და პროექტების განხორციელება იგეგმება ამ სივრცეშიც. აჭარა ჯგუფის მფლობელმა თებერვლის დასაწყისში აჭარაბეთში მისი კუთვნილი წილიან 51% გაასხვისა, რომლის მფლობელიც გახდა Pedi Power Bitfire's ჯგუფი, სათამაშო ბიზნესში მსოფლიოში ცნობილი ირლანდიური კომპანია. კომპანია ორბიტ ჯგუფი მილენიუმმა, რომელსაც ბათუმში მრავალფუნქციური კომპლექსი უნდა აეშენებინა, თავდაპირველი კონცეფცია შეცვალა და უფრო მასშტაბური პროექტის განხორციელება გადაწყვიტა. ამიტომ ინვესტორმა სახელმწიფოსთან გაფორმებული ხელშეკრულების გადახედვა მოითხოვა, რაც თავის მხრივ პროექტის კორექტირებასთან ერთად სამშენებლო ვადების გადახედვასაც ითვალისწინებდა. 2016 წელს ორბიტ ჯგუფი მილენიუმმა პირობებიან აუქციონზე ბათუმში კახაბრის დასახლებაში მდებარე 22.249 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი შეიძინა და ამაში მან 9.300.000 ლარი გადაიხადა. ხელშეკრულების მიხედვით ინვესტორმა ვალდებულება აიღო, რომ ტერიტორიაზე 2021 წლის 6 მაისამდე მინიმუმ 350 ნომრიან სასტუმროს ააშენებდა. შეძენილი მიწის ნაკვეთის 50%-ზე კი ტურისტული რეკრეაციული ზონა შეიქმნებოდა. ამ პროექტის განხორციელებისათვის ორბიტ ჯგუფი მილენიუმმა 40 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელების ვალდებულება აიღო. ახალი პროექტის დამტკიცებამდე კი ინვესტორმა სამუშაოები შეაჩერა და შესაბამისად გარკვეული ვალდებულებების შესრულებისათვის 2.152.950 ლარის პირგასამტეხლო ერიცხება მას. ამის გამო ამასობაში კი ირკვევა, რომ პროექტის კონცეფციის ცვლილების გამო ორბიტ ჯგუფი მილენიუმს მის კუთვნილ ტერიტორიაზე მრავალფუნქციური შენობის სიმაღლესთან მიმართებაში პრობლემები შეექმნა. კომპანია ჩირინას დამფუძნებელი რევაზ ვაშაკიძე სოფელ სარტიჭალაში ახალ ფერმას აშენებს. ბიზნესმენმა BMG-სთან განაცხადა, რომ ქათმების ფერმა 17 ჰექტარზე იქნება განთავსებული. მთავრობის ბოლოს ხტომაზე სხვათა შორის ერთ-ერთი საკითხი სწორედ კომპანია ჩირინასათვის პირდაპირი პრივატიზების გზით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების მიყიდვა იყო. რევაზ ვაშაკიძე ამბობს, რომ ფერმის მშენებლობისათვის მას 15 ჰექტარი უკვე შეძენილი აქვს. დაახლოებით 2 ჰექტარი სჭირდებოდა დამატებით და ამისათვის უკვე მთავრობის თანხმობა გახდა საჭირო. ვაშაკიძე განმარტავს, რომ ფერმაში 32 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და 60-მდე ადამიანი დამატებით დასაქმდება. ბაკურიანის მინერალური წყლის სპრეი გაყიდვაში ჩაეშვა. სპრეი აპრილის ბოლომდე აფთიაქებსა და მსხვილ სუპერმარკეტებშიც გამოჩნდება. ეს არის სპრეი, რომელიც თავის მოვლის საშუალებებისათვის განკუთვნილ განყოფილებებში განთავსდება და BMG-სთან საუბრისას კომპანიაში ამბობენ, რომ ბაკურიანის მინერალური წყლის სპრეი ჩეხეთში კომპანია ჩეხ აეროზოლის მიერ არის ნაწარმოები. ახალი პროდუქტის გამოშვება კი ნებისმიერი ტიპის კანის დასატენიანებლად წელიწადის ყველა დროს გახდება შესაძლებელი. კიდევ სიახლეა ქართულ ბაზარზე ახალი შოკოლადის ბრენდით ხადავენახი გამოჩნდა. კომპანიის დამფუძნებელი სხვათა შორის მომღერალი კახაბერts ისკარიძეა. BMG-სთან საუბრისას ის ამბობს, რომ შოკოლადის წარმოების იდეა მისი პროექტიდან კახაბერი და ხანუმები გაუჩნდა. შოკოლადი ქართული ხალხური ლექსის ხადავენახის მოტივებზე შეიქმნა და ის 2012 წელს ხანუმებთან ერთად სიმღერად არის ქცეული. შოკოლადი მხოლოდ ბავშვებზე გათვლილი შემეცნებითი გასართობი ხასიათის პროდუქცია და ჯამში როგორც ამბობენ საქართველოს გარდა ის შესაძლოა არის ქვეყნის ფარგლებს გარეთაც სულ მალე გაიყიდოს.
როგორი კვირა ჰქონდა თამასობაში ქართულ კომპანიებს საქართველოს და მსოფლიოს სხვადასხვა ბირჟაზე. ახლა დრო არის ეს გავიგოთ, ამისთვის კი ისევ ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს. დღეს ლევანი თქვენთვის მიმოხილვაში საინტერესო სიახლეებს შეაჯამებს, პრინციპში მთელი კვირის განმავლობაში თვალს ვადევნებთ ძალიან საინტერესო ამბებს და დღეს უკვე შეგვიძლია გასული კვირა რაღაცნაირად ერთნაირად თავმოყრილად ვნახოთ როგორი იყო. ლევან კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. ანა, ნამდვილად ასია დღეიდან ყოველ ორშაბათს არა მხოლოდ ქართული კომპანიების, არამედ სახელმწიფო ანუ სახაზინო ობლიგაციების აუქციონების შედეგებსაც შემოგთავაზებთ, რომელსაც საქართველოს ეროვნული ბანკი აქვეყნებს. მანამდე კი საქართველოს საფონდო ბირჟა მიმოვიხილოთ. ბევრი გარიგება არ დადებულა და ძირითადად კვლავ M კვადრატმა შეგვახსენა თავი. გარდა ამისა, ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს გარიგება დაიდო შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფასიან ქაღალდებზე. ჯამში 175 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა, გარიგების ღირებულებამ კი 118,662 დოლარი შეადგინა. მნიშვნელოვანი სიახლე იყო სილქნეტის მიერ გამოშვებული ევრო ობლიგაციები. სილქნეტმა 200 მილიონი დოლარის ფასიანი ქაღალდებით 11%-ით Euronext დუბლინის საფონდო ბირჟაზე გამოუშვა. გამოშვების აგენტი კი JP Morgan, UBS და TBC კაპიტალი იყვნენ. სილქნეტისა და საქართველოს ბანკის მიერ გამოშვებულ ობლიგაციებზე, რომელზეც გასულ კვირას ვისაუბრეთ, კომენტარი პრემიერმაც გააკეთა და აღნიშნა, რომ ის ისურვებდა მსგავსი ტრანზაქციები ქართულ კაპიტალის ბაზარზე განხორციელებული იყო და მომავალში მთავრობას საჭირო რეფორმების გატარებას გეგმავს, რომელიც ამ მიზნის მიღწევაში დაეხმარება ქვეყანას. წარმატებები უსურვოთ საქართველოს საფონდო ბირჟას, ახლა კი უკვე კარგად ამოქოქილი ლონდონის საფონდო ბირჟა მიმოვიხილოთ. გალთენ თაგარდის მონაცემებით საქართველოს ბანკის 240,000-მდე აქცია გასხვის და 4,300,000 ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის 212,000 აქცია გაიყიდა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 73,745, TBC ბანკს რაც შეეხება კომპანიის 152,000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი გასხვის და 2,305,000 ფუნტად. TBC ბანკის გარდა სამივე კომპანიას მცირედი მატება ჰქონდა ფასებში. საქართველოს ბანკის ერთი აქცია 16,5 ფუნტი ღირს და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 812 მილიონი ფუნტია. ჯორჯია კაპიტალი 412 მილიონადაა შეფასებული, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 263 მილიონად, TBC ბანკი კი ამ 4-დან ყველაზე მეტი 847 მილიონი ფუნტი ღირს, მისი ერთი აქციის ღირებულება კი 14,5 ფუნტ სტერლინგია. რაც შეეხება ჩვენ სიახლეს, რომელიც წეღან ვახსენეთ, საქართველოს სახაზინო ობლიგაციები გარკვეული პერიოდულობით გამოდის. ამის ცხრილი წინასწარ გვაქვს მოცემული, რომლის სრული ვერსიის ნახვაც ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე შეგიძლიათ. 28 მარტს გამოვიდა მორიგი 4,5 წლიანი 30 მილიონი ლარის ღირებულების ობლიგაციები, რომლის საპროცენტო განაკვეთი 7,3%-ია. ტრადიციისამებრ მოთხოვნა მასე საკმაოდ დიდი იყო, შესაბამისად მისი სრული ათვისება მოხდა. ვინ შეიძინა სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები, ეს ინფორმაცია საჯარო არაა, თუმცა როგორც წესი, მისი ყველაზე აქტიური მომხმარებლები საბანკო სექტორის წარმომადგენლები არიან. ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ ამ ნაწილის მიმოხილვას და თვეში რამდენჯერმე შემოგთავაზებთ ინფორმაციას ემისიის შესახებ. დაუბრუნდეთ საქართველოს საფონდო ბირჟაზე, ამ დროისთვის მისი ინდექსი JSX-ი კვლავ 129 ერთეულისგან შედგება. ეს ნიშნული იანვრის შემდეგ არ შეცვლილо, როგორც იცით. საქართველოს საფონდო ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 28 თებერვლის მონაცემებით კვლავ 1,929 მილიონი ლარია. დიდი ალბათობით ახალი მონაცემები დღეს გამოქვეყნდება, რის ნახვასაც ჩვენი მაყურებელი უკვე BMG-ზე შეძლებს. მადლობა ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის. დარწმუნებული ვარ, ბევრი სიახლე გველოდება მომდევნო კვირების განმავლობაში და ეს მიმოხილვაც რა თქმა უნდა კიდევ უფრო გამრავალფერონდება. ახლა კი დრო არის, რომ ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდი ტრადიციულად განაახლა გარემოს ეროვნულმა სააგენტომ BMG-სათვის და როგორც მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციიდან ირკვევა, საკმაოდ წვიმიანი ამინდი იქნება მთელი დღის განმავლობაში. ამინდი კი თავის მხრივ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტეს რაიონში იწვიმებს მაღალმთაში თოვლ-ჭყაპიც იქნებაო 1 აპრილია, მაგრამ უნდა დავიჯეროთ, სრული სიმართლე არანაირად გატყუებთ. სვალებადი მიმართულების ქარიც იქროლებს. სოხუმში მაგალითად წვიმა იქნება და 13 გრადუსი დაფიქსირდება, იწვიმებს ბათუმშიც და 14 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთშიც წვიმიანი დღე გველოდება და მაქსიმუმ 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქუთაისშიც წვიმა იქნება და 16 გრადუსი, იწვიმებს ზუგდიდშიც და ანაკლიაშიც და 15 და 16 გრადუსი იქნება ტემპერატურა, წვიმა ნავარაუდევი ოზურგეთში და აქაც მხოლოდ 16 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ცხინვალში
პერიოდში და აქაც იწვიმებს. გორში იქნება 13 გრადუსი წვიმიანი ამინდის ფონზე. მარნეულშიც იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება. რუსთავში 10 გრადუსამდე გათბება ჰაერი წვიმის ფონზე, ახალციხეში 12 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. წვიმა ბორჯომშიც ნავარაუდები და 13 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში თოვლ-ჭყავს ელოდებიან და 5 გრადუსს, ახალქალაქში მოთოვს და 3 გრადუსი დაფიქსირდება. თოვლი იქნება სტეფანწმინდაში და აქაც მხოლოდ 3 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. თელავში იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს, იქროლებს ქარი და მაქსიმუმ 1 აპრილს დღეს 10 გრადუსი იქნება ტემპერატურა, ასე რომ მოემზადეთ, დაიჭრეთ თადარიგი და შესაბამისად იყავით მზად იმისათვის, რომ გაზაფხულის მეორე თვის დაწყებაც წვიმიანი უნდა გქონდეს. ამასობაში სხვათა შორის ვერანაირი ამინდი უშლის ხელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტს, სადაც სიახლეებია. შოთა რუსთაველის სახელობის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საფრანგეთის ნაციონალური ავიაკომპანია Air France-ის პირველი რეისი შესრულდა. ნამდვილად მოსავალწი ამბავი არის. ეს იქნება პირდაპირ რეისები. საინაუგურაციო რეისთან დაკავშირებით კი აეროპორტის სამთავრობო მომსახურების ტერმინალში გუშინ საზეიმო მიღებაც გაიმართა, რომელსაც პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობული, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები, ფრანგი ტუროპერატორები, ბლოგერები და ჟურნალისტები ესწრებოდნენ. ორწლიანი მოლაპარაკებები ფრანგულ კომპანიასთან სწორედ გუშინდელი დღით შეგვიძლია თამამად თქვათ, იქამდე შესაძლებელი იყო, მაგრამ ახლა უკვე ცხადეთ, რომ ეკონომიკის სამინისტროსა და საქართველოს აეროპორტების გაერთიანების, ასევე ჯორჯიას შორის წარმატებით არის დასრულებული. პარიზის შარლ-დე-გოლის აეროპორტიდან თბილისის შოთა რუსთაველის სახელობის აეროპორტის მიმართულებით ახლა უკვე ფრენები კვირაში ორჯერ Airbus A320 ტიპის საჰაერო ხომალდით შესრულდება, მას კი Air France შეასრულებს. ჩვენ უკვე თითქმის 1 წელია ჩართულები ვართ მოლაპარაკებებში, გავდიოდით ყველა დეტალს, ყველა ნიუანსს, რაც ავიაკომპანიის ქვეყანაში ოპერირებისთვის არის საჭირო და ძალიან გვიხარია, რომ დღეს უკვე პირველი რეისი სრულდება, 132 მგზავრი მოფრინავს დღეს პარიზიდან თბილისის მიმართულებით და ეს არის ძალიან სასიხარულო. დღემდე აირზე ნაასრულებდა პარიზის მიმართულებით რეისებს. დღეიდან უკვე Air France დაემატა, ასე რომ კვირაში 4 სიკშირე გვექნება პარიზის მიმართულებით და ეს არის ძალიან დიდი კომფორტი თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან, ვინც გზავრობს ყველა იმ ადამიანისთვის. ესეთი პირდაპირი ფრენა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვეხმარება ტურიზმის განვითარებაში და ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირი ერთ-ერთი ჩვენი სამიზნე ბაზარია ტურისტების მოსაზიდად. ესეთი პირდაპირი ფრენების გარეშე ტურისტების მოზიდვა ევროკავშირიდან არის ძალიან რთული. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ Air France მიცემს მაგალითს აგრეთვე სხვა კომპანიებს და ჩვენ კიდევ მეტი გვექნება ესეთი პირდაპირი რეისები. რა თქმა უნდა, არ უნდა დავივიწყოთ, რომ ეს ტურიზმი არ არის მხოლოდ, ეს არის ქართველებისთვის, ვისაც შეიძლება უფრო იოლად და უფრო სწრაფად ჩავიდნენ ევროკავშირში და რა თქმა უნდა, ესეთი რეისები ხელს უწყობს ჩვენ ხალხს შორის, საფრანგეთსა და საქართველოს შორის ჩვენი ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავებას. წარმატებები Air France საქართველოში და იმედი მაქვს კიდევ უფრო მეტი კომპანიის ასეთი კომპანიის შესახებ სიახლეების გაცნობის შესაძლებლობა გვექნება. სხვათა შორის მომრავლდნენ საქართველოში ახალი ავიაკომპანიები და ძალიან მნიშვნელოვანი ფრენებიც ხორციელდება. როგორი არის ეს განრიგი და ვის უმასპინძლებთ მომდევნო რამდენიმე საათის განმავლობაში, რომელი კომპანიის ფრენები მიიღებს თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტები, ამის განრიგსაც შეგვიძლია ახლა გადავხედოთ და რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად აგიბრუნდებით.
მუსიკალური ფესტივალი Tbilisi Open Air, რომელსაც ყოველწლიურად ალტერვიჟენ ჯგუფი წლები ატარებს, წელს 21-დან 23 ივნისის ჩათვლით გაიმართება. Სამდღიანი ფესტივალი ლისის ტბის მახლობლად ახალი იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩატარდება და მონაწილეობას 60-ზე მეტი შემსრულებელი მიიღებს. ფესტივალის ორგანიზატორებმა სამდღიანი ფესტივალის მონაწილეთა სია უკვე გამოაქვეყნეს, დეტალურად შეგიძლიათ მისი ნახვას, ის წევრებზე და სხვა საინტერესო დეტალებზე კი ახლა ჩვენი სტუმრები უფრო მეც მოგუყვებიან. მას მისლობთ ვახობა ბუნაშვილს, Tbilisi Open Air-ის დამფუძნებელს და კოკა გოგოხიას, არტისტ მენეჯერს, ძალიან საინტერესო ამბები გვექნება. დარწმუნებული ვარ, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და განსაკუთრებით სამზადისის ფონზე, რომელიც Tbilisi Open Air-ს უკავშირდება. წელს რითია განსაკუთრებული და გამორჩეული, მოდი ამით დავიწყოთ. ახალ მე მიყურებთ, მე დავიწყებ. პირველი ის რასაც აღნიშნავთ და ყველა აღნიშნავს, ეს არის ჩვენი საიუბილეო წელი 10 წლის გახდა ფესტივალი, რაც ძალიან დიდი მიღწევა, ბევრი ფესტივალი ვეძლებს ამდენი ხანი. თან საქართველოში და თან ხო, არა მხოლოდ ჩვენთან. ეს რა თქმა უნდა მიღწევა და ეს მიღწევა ჩვენი ფესტივალის გუნდის, ვინც ამ ფესტივალს აკეთებს, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე თუ სხვა მიზეზების გამო რეკორდული წელია წელს ფესტივალის გაყიდვების თვალსაზრისით, ინტერესის თვალსაზრისითაც, და ის სტატისტიკა რაც გვაქვს ჩვენ და რასაც უყურებთ უკვე 10 წლის განმავლობაში, ხო, როგორ რა დინამიკა აქვს ფესტივალის განვითარებას, მსმენელის მოზიდვას და ფაქტობრივად რეგიონიდან ახერხებთ მთლიანად არა მხოლოდ ქართველი მსმენელისათვის, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით. ნამდვილად ყველაზე მასშტაბური და ყველაზე დიდი ფესტივალია მთელ რეგიონში, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უფრო ფართოდ რო განვიხილოთ, ხო? პატარა ციფრები შემიძლია გითხრათ, უბრალოდ მაგალითად 12 დღეა დაახლოებით დავიწყეთ გაყიდვა და 1000-ზე მეტი აბონემენტია გაყიდული, 3 დღიანი 1000-ზე მეტი აბონემენტია გაყიდული და უცხოელების დაინტერესებაც დიდია, პროცენტულად ესეც იზრდება და მოკლედ საინტერესო სტატისტიკა გვაქვს და ციფრები. ვინ იქნებიან წელს? მე კი ვახსენე რომ 60-ზე მეტი შემსრულებელი არის, მაგრამ მინდა რომ უფრო მეტი გითხრათ, ვიდრე სრულ სიას ჩახედავს დაინტერესებული ადამიანი. ქართველი შემსრულებლები ვინ იქნებიან, თქვათ სტუმრებს ელოდებით თუ არა და არის ხოლმე ყოველთვის გამორჩეული შემსრულებელი, რომელსაც განსაკუთრებით ელოდება Tbilisi Open Air-ის სტუმარი. წელს ვინ არის ასეთი? კი, მოდი დავიწყებ ჩვენი ფესტივალის ჰედლაინერებით, რომლებიც არიან ფრანც ფერდინანდი, ეს იქნება პირველ საფესტივალო დღეს 21 ივნისს, შემდეგ ეყოლება რაი და ანკლი, ხოლო მესამე დღეს ეყოლება ისეთი ბენდები, როგორც არის მიშელ გურევიჩი, დისაბოისი და მოგოი. გარდა ამისა, ეს ყველაფერი ხდება მთავარ სცენაზე არ უნდა დავიწყოთ ისეთი ქართველი შემსრულებლები, როგორც არიან მოკუ, ლაუდსპიკერსი, მწვანე ოთახი, ასევე 13 წლიანი დაბრუნების შემდეგ სალიო, კილეიჯისი და ჩვენი საყვარელი პროექტის ნიუკამერსის გამარჯვებული, რომელიც ასევე მთავარ სცენაზე დაუკრავს. გარდა ამისა, საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი წელს ელექტრონული სცენა, სადაც უკრავენ ისეთი არტისტები, როგორც არის დევიდ ოგუსტი, მეთიუ დიკაი და ასე შემდეგ. კიდევ გვაქვს ჩვენთვის ერთ-ერთი საყვარელი გარდენ სტეიჯი, რომელიც ტრანს მუსიკას უკრავს. იქ არის ისეთი შემსრულებლები, როგორც არის 1200 მიკროგრამი, რიქტამი და გარდა ამისა ახალი პროექტი, რომელიც უკვე 2 წელი არის ჩვენთან ერთად არის, ეს არის სინგერის ჯაზ სტეიჯი, რომელიც ორ ნაწილად იყოფა, იქნება დღის სცენა და ღამის სცენა. რამდენიმე შემსრულებელი შემიძლია ჩამოგითვალოთ, მაგიდანაც ეს არის დინივი სალაძის ტრიო, ზუკა სიმონიშვილის კვარტეტი, კემო სექსტეტი და ასე შემდეგ. ხო, საინტერესო ვინც დღეს ვინც რამე ფასეულ საინტერესოს აკეთებს ამ ჟანრებში, ხო? ხო, სწორია ეს იყო აღნიშნა, რაც კოკამ თქვა, ჩვენი ფესტივალი აი უკვე ბოლო 3 წელია არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, მხოლოდ Tbilisi Open Air-ის სცენები, ხო? ჩვენ ამ ფესტივალს ყავს მეგობარი სცენები და ფესტივალები, რომელიც უკვე მესამე წელია, ხო? აი სტეიჯი მაგალითად ჩვენთან ერთად არის, იგივე ზიონი ახსენე, შენ ჯაზ სტეიჯი მეორე წელია, მოკლედ ფესტივალების ის არის რა, რაღაცა კრებული, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას სხვადასხვა საუკეთესო სცენების. ამ 10 წლიანი გამოცდილებით Tbilisi Open Air-მა მოახერხა ის, რომ არა მარტო მსმენელი ყავს ერთგული და დამსწრე ვთქვათ, რომელიც 3 დღის განმავლობაში აქტიურად არის წარმოდგენილი, არამედ ერთგვარად შემსრულებლებიც უკვე არიან ერთგულები ამ ფესტივალის. რამდენად გაიზარდა
ქართველი შემსრულებლების რაოდენობა და იმ შემსრულებლების რაოდენობა, ან თქვათ სტილი, ხარისხი, ქართველი მსმენელის მხრიდან მათ მიმართ ინტერესი ქართულ შემსრულებლებს გულისხმობ. აი რას შეგვიძლია შევადაროთ იმ საწყის წლებს, ვიდრე დღეს არის. იცით როგორ არის? ქართველი შემსრულებლების რიცხვით და მათ რაც თავარია პროდუქტის ხარისხი, რომელსაც ქართველი შემსრულებლები დებენ, ძალიან გაიზარდა. მე მახსოვს ეს ყველაფერი იწყება ჯერ კიდევ მე პირადად 2012 წლიდან ვარ პროექტში ჩართული და ხარისხი პროდუქტის რომელსაც ისინი დებენ ძალიან მაღალია. ჩვენი 10 წუთიანი დოკუმენტური ფილმში არის საუბარი, სადაც ბექა ამბობს, რომ ნებისმიერ კარგ უცხოელ არტისტს ყავს მშვენიერი ქართველის ეგრეთ წოდებული support band-ი, რომელსაც შეუძლია შექმნას ის განწყობა აუდიტორიაში, რომ headliner გამოვიდეს და დაუკრას მისი სეტი. მაგალითად, ამაზე მეტყველებს მზარდი ინტერესი ქართული პროდუქტების მიმართ, როგორც არის მწვანე ოთახი, სალიო, იგივე მოკუმოკო, რომელიც ფრანც ფერდინანდის წინ დაუკრავს და ჩვენ ვართ ჩვენ დარწმუნებულები იმაში, რომ ჩვენი ქართველი შემსრულებლები, რომლებიც უკრავენ, იქნება ეს მთავარი სცენა, ელექტროსცენა, სინგერი თუ იგივე ტრანსცენა, დადებენ უმაღლესი ხარისხის პროდუქტს და ხალხიც უკვე ამ განწყობით არის, არ არის მხოლოდ ის განწყობა, რომ მოდიან headlinerების და უცხოელი არტისტების მოსასმენად. ეს კარგად იგრძნობა იგივე სოციალურ სივრცეში, სადაც ხალხი გამოთქვამს თავის მოსაზრებას ქართულ ბენდებთან დაკავშირებით და ხშირად არის მოთხოვნა ამა თუ იმ ქართულ ბენდთან დაკავშირებით. ხო, ანუ რეალურად რა შეგვიძლია თქვა, ანუ რა გახდა 10 წლის თავზე თბილისი Open Air-ი? ეს არის მუსიკალური ფესტივალი, რომელიც 3 დღე აერთიანებს ადამიანებს. ეს არის უკვე რაღაცა ტრადიცია, ეს არის ჩვევაში გადასული უკვე, რომ ყოველწლიურად ველოდებით თბილისი Open Air-ს და ველოდებით დიდი ინტერესით ვინ მოხვდება სიაში, ვინც შეიძლება რომ თქვა ამ 3 დღის განმავლობაში ხელმისაწვდომი იყოს. რა ნიშა დაიკავა თბილისი Open Air-მა? მესმის რომ საკმაოდ მასშტაბური გახდა მთელი ამ დროის განმავლობაში, მაგრამ მაინც მიაღწია თუ არა იმ მიზანს, რაც იყო ჩანაფიქრი, თუ ეს უკვე შეიცვალა და უფრო მეტ მასშტაბზე გასვლის თქვათ ინტერესი გაგიჩნდათ. ალბათ მივახციეთ, იმიტომ რომ ფესტივალის თავიდან, როდესაც ფესტივალის გაჩენა ჩამოყალიბებაზე საუბრობდით, აჩიკო გულედანი ბექა ჯაფარიძე და მე ჩვენ სამნი ვიყავით მოკლედ ამ იდეის. კიდე ძალიან მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თუ მთელი ეს ისტორია გაინტერესებთ, მანამდე საქმიანები უბრალოდ დავიყო და ძალიან კარგ სიუჟეტს ნახავთ მთელ ამ ისტორიაზე. საინტერესო სიუჟეტი გააკეთა ნამდვილად. ამბავი რა იყო, მოკლედ დაარსებიდან ჩვენი იდეა იყო, ფესტივალი არ იყო, ეს რა თქმა უნდა ჩვენ არც ახლა ვართ ასე ვთქვათ ბიზნესმენები, მაგრამ მაშინ მით უმეტეს 10 წლის წინ უბრალოდ იყო იდეა, რომ მოდი შევქნათ მუსიკოსებისთვის ისეთ სივრცე, სადაც და მსმენელებისთვის სივრცე, სადაც თავარი ამბავი იქნება თავისუფლება და ამიტომაც ჩვენი თავარი მესიჯი გზავნილი არის, სლოგანი არის მუსიკა თავისუფლებს, ხო? აი ამ 10 წლის განმავლობაში რასაც ვაკვირდებით, ხო, მსმენელი ვინც დადის ჩვენ ფესტივალზე როგორ იქცევა, რას აკეთებს, როგორ იყალიბებს თუნდაც ერთმანეთთან ურთიერთობის წესებს, ხო, როგორ აყალიბებს. ისინი ქმნიან, ჩვენ ხო არ ვაძალებთ მან ურთიერთობა ასე ისე შექმნას, ხო, თვითონ იყალიბებენ ამ წესებს. ხო, და რომ ნახოთ შარშანდულ ფესტივალზე აკვირდები მსმენელს, ხო? ხვდები რომ მიზანს მივახციეთ, იმიტომ რომ მსმენელმა იპოვა თავისი ადგილი წელიწადში ერთხელ 3 დღე მაინც თავისუფლების როგორ გითხრათ? დრო აჩუქოს საკუთარ თავს. მოკლედ რა არის? თავისუფლება არის ვირუსივით. ერთხელ თუ შეგეყარა ვეღარ განიკურნები მაგისგან და ჩვენი მიზანიც აი ვირუსის გავრცელება იყო თავისუფლების. თქვენ თქვით რომ ეს არ არის ბიზნესი და არ ვართ ბიზნესმენები, მაგრამ ის არის ბიზნესი. ჩვენთვისაც ამიტომ არის საინტერესო, მათ შორის რამდენი წარმატებული ბიზნესია? მოდი ხა ამ ჭრილში გადავხედოთ მაშინ მთელ ამ პერიოდს და პროცესს. ძალიან რთული ბიზნესია, იმიტომ რომ არ იყო გამოცდილება ამისი, არ იყო არანაირი არც ინფრასტრუქტურა მოკლედ არაფერი არ იყო, ეს ყველაფერი შესაქმნელი იყო და შესაქმნელია დღემდე. რთულია იმით, რომ ეს არის წელიწადში ერთი ღონისძიება და წლიდან წლამდე, აი მოკლედ ერთი წელი გაქვს იმისთვის, რომ რაღაც ცვლილებები, თვალსაჩინო ცვლილებები აჩვენა და ამიტომ ასე ვთქვათ, დროში გაწელილი პროცესია, ხო? ყველაფერზე დამოკიდებულია ეკონომიკური სიტუაცია ქვეყანაში, ასე შემდგომ ყველაფერზე საერთოდ. რაც უფრო სწრაფად ვითარდება ქვეყანა, მეტ უფრო სწრაფად ვითარდება ყველა ბიზნესი, შესაბამისად ესეც, ხო? მაგრამ ეს არის ბიზნესი, რომელიც მოიცავს თითქმის ყველა სფეროს,
ბიზნესიდან, ტურიზმიდან დაწყებული ტრანსპორტი და ყველა სფეროსი მათ შორის თლიანად ქვეყნისათვის. ხო და აი ამაზეა დამოკიდებული ქვეყანასთან ერთად ეს ბიზნესიც ვითარდება, რა თქმა უნდა, რაც უფრო როგორც ვთქვი, რაც უფრო სწრაფად განვითარდება ქვეყანა, ბიზნესიც სწრაფად განვითარდება, ჩვენც ნუ ამ 10 წელი რაღაცნაირად მოვდივართ, თუმცა ბოლო 3 წელია ეს საქმეთ იქცა და ყოველ წელიწად უფრო წინ და წინ მივდივართ. დეტალებზე აღარ ვილაპარაკებ. მე გისურვებთ, რომ კიდევ უფრო სწრაფად გაიზარდოთ თქვენ და შესაბამისად კიდევ უფრო სწრაფად გაიზარდოს ეკონომიკა, რაც იქნება თბილისი Open Air-ის მსმენელისთვის, სტუმარისთვის თუ სხვა ყველასთვის, ყველას ერთნაირად შეეხება შესაბამისად. წარმატებას გისურვებთ, მაყურებელს კი ვეთქვით, თბილისი Open Air-ი ივნისში 22-დან 21-დან 23-ის ჩათვლით გაიმართება და ბილეთებს უკვე როგორც ამობენ ძალიან სწრაფად ყიდულობენ და შეგიძლიათ თქვენს თადარიგი დაიჭიროთ. მადლობა ამისათვის, რომ ჩვენთან ერთად იყავით. მას ვისწრაფით ბახო ბაბუნაშვილს, თბილისი Open Air-ის დამფუძნებელს და კოკა გოგოხიას არტისტ მენეჯერს. ბოდიში და მადლობა გითხრათ თქვენ, იმიტომ რომ ყოველ წელიწად თქვენ ძალიან მხარში გვიდგეხართ და ეს მხარში დგომა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამას ჩვენ მარტო ჩვენი ძალებით ამას რა თქმა უნდა ვერ ავწევდით და ავხაჭავდით თუ არა მედია, ხო? მედია არის ჩვენი საპორტერი, მერია არის ყოველ წელიწად ჩვენი საპორტერი და მოკლედ აი ასეთი ხარდაჭერები მნიშვნელოვანია. მოდი ესე ვთქვათ, ხარდაჭერა კი არა, თანამონაწილეები არიან და ჩვენი ამ საქმეში პარტნიორები არიან. ჩვენ ასე უდგებით ამას. მოდით თანამონაწილეები იყავით და არა დაგვეხმარეთ ვიძიებო. მადლობა თქვენისთვის, რომ ეს შეძლებობა არსებობს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ვიდრე ჩვენ სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი ამბავი მაქვს თქვენთვის. თანამედროვე ტექნოლოგიების გამოჩენის და განვითარების პარალელურად სფეროში ბევრი წარმატებული, თუმცა ცხადია, წარუმატებელი მაგალითებიც იყო. შეიქმნა მოწყობილობები, რომლებმაც ვერ მოიპოვეს ადამიანების ნდობა და ინტერესი, არ შეიძინეს, არ მოიხმარეს და გააკრიტიკეს კიდეც. კრახი განიცადეს ისეთმა მსხვილმა კომპანიებმაც, როგორც არის მაგალითად რაც არ უნდა გასაკვირი იყოს Apple, Google და Snapchat-იც. როგორი კომპანიები სახელდება ამ სიაში, ანუ დაწუნებულებში და რა მოწყობილობებზეა საუბარი, დეტალები შეგვიძლიათ მოკლე სიუჟეტში ვნახოთ. ტექნოლოგიები ეს ის სფეროა, რომელიც მუდმივად ვითარდება და ყოველი ფეხის ნაბიჯზე ნერგავს სიახლეებს, ქმნის და აუდიტორიას თავაზობს ახალ მოწყობილობებს, ადამიანებს უადვილებს ცხოვრებას ან ხშირად საერთოდ ცვლის ხოლმე მას, თუმცა ტექნოლოგიების ისტორია ისევე როგორც სხვა დანარჩენი სფეროები წარუმატებლობის გარეშე არ დარჩენილა და იყო გაჯეტები, რომლებმაც უბრალოდ არ გაამართლეს და ვერ შეძლეს მომხმარებლების მოპოვება. სწორედ ამ კატეგორიას მიეკუთვნება ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტის Apple-ის პროდუქტი, რომელსაც ერთდროულად 3 მოწყობილობის დამუხტვა შეუძლია. Ear-powered დატენვა Apple-ის ზოგიერთ მიმდინარე პროდუქტსა და ყველა ახალს შეეძლება, თუმცა მიუხედავად ამისა, მან მაინც ვერ მოიპოვა პოპულარობა მომხმარებლებს შორის. ასე მოხდა Google Glass-ის შემთხვევაშიც. ეს არის მოწყობილობა, რომელიც აღჭურვილია პატარა დისპლეით, რომელიც მაგრდება მარჯვენა თვალის მოპირდაპირე მხარეს. მისი ჩარჩო კი მოქნილია და მარცხენა მხარეს დამატებითი ლინზის დაყენებაცაა შესაძლებელი. მომხმარებლებს შეუძლია Google Glass-ის მართვა ხმოვანი ბრძანებებით, შეუძლია სთხოვოს მოძებნოს მონაცემები Google-ის საძიებო სისტემის საშუალებით, გადაიღოს ფოტო ან ვიდეო, დაიწყოს ვიდეო ჩატი სხვა მომხმარებლებთან ან გამოიყენოს ნავიგაცია. მაგრამ როგორც ჩანს, მომხმარებლები ამ სიახლემ არ მოხიბლა და მოწყობილობა წარუმატებელთა სიაშია. კიდევ ერთი ჭკვიანი, თუმცა წარუმატებელი მოწყობილობა Snapchat-ის პროდუქტია. ჭკვიანი სათვალეები, რომლებშიც კამერაა ჩამონტაჟებული და ჯამში $130 ღირს. მას ერთ ჯერზე 30 წამიანი ვიდეოს გადაღება შეუძლია, თუმცა მთავარი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ მომხმარებლებს ვიდეოს გადაღების შემდეგ მათი ატვირთვა და გამოყენება ინტერნეტ სივრცეში არ შეუძლიათ. დღევანდელი მონაცემებით კომპანია ცდილობს დარჩენილი სათვალეების ამოყიდვას უნივერსიტეტების კამპუსებში და წიგნის მაღაზიებში, თუმცა როგორც ჩანს, ძალისხმევა უშედეგოა. ანალოგიურად ამოყიდვაზე მუშაობენ დღეს ჯუისეროს შემქმნელებიც, რომლის საწყისი ღირებულება $699 იყო, ფუნქცია კი მხოლოდ ფრეშის გაკეთებას გულისხმობდა. მოწყობილობით დაინტერესებულ ადამიანთა რაოდენობის სიმცირის გამო ფასი ბაზარზე ყოველწლიურად მცირდებოდა და ის $399-მდე ჩამოვიდა. პარალელურად კი გამოგვედება კრიტიკის მთავარი ობიექტიც გახდა, რადგან უმრავლესობას ფრეში არ მოსწონდა. რაც შეეხება ჭკვიან საათებს, აქაც იყო წარუმატებლობა, თუმცა არა კომპანია Apple-ის შემთხვევაში. ანუ მსგავსი საათი Pirveli ტექნოლოგიამ შექმნა, რომელიც smartphone-ების გამოყენების გარეშე სწრაფად და მარტივად იმავე ფუნქციას ითავსებდა. მაგრამ როგორც ჩანს, სიახლემ კონკურენციას ვერ გაუძლო და ვერ მოიპოვა მომხმარებლების ნდობა და დაინტერესება.
თეძამის წყალსაცავის პროექტი მთავრობის ინფორმაციით 10,000 მოქალაქეს მოამარაგებს წყლით და 7,000 ჰექტარის მოცულობის მიწის მორწყვას უზრუნველყოფს. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტომ საერთაშორისო კომპანია White&Case-თან ხელშეკრულება გააფორმა. რატომ გააფორმდა ეს ხელშეკრულება? დეტალებს უწყება განცხადებაში განმარტავს და მას რამდენიმე წამში გაგაცნობთ. ქუთაისში ნარჩენების საკომპოსტო მოედანი უნდა მოეწყოს სიახლეებს ბიზნეს სიახლეებში წარმოგიდგენთ. გასული კვირის მიწურულს პრემიერ-მინისტრმა თეძამის წყალსაცავის პროექტის პრეზენტაცია გამართა და როგორც მამუკა ბახტაძე ამბობს, წყალსაცავი წყლით 10,000 მოქალაქეს მოამარაგებს და შესაძლებელი გახდება 7,000 ჰექტარის მოცულობის მიწის მორწყვა, რომელიც ფაქტობრივად გამოუყენებელია ამ დროისათვის. პრემიერი როგორც ამბობს, წყალსაცავით გასპის მუნიციპალიტეტის 22 სოფელი და 9,700 მოქალაქე ისარგებლებს. პროექტში 71 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და 500 ადგილობრივი დასაქმდება. ბახტაძის თქმით, წყალსაცავის აშენებით იქნება შესაძლებელი, რომ სისტემურად და თანმიმდევრულად განხორციელდეს ინფრასტრუქტურული და აგრარული პროექტები. წყალსაცავის მიმდებარე ტერიტორია კი იქცეს ტურისტულ ზონად და განვითარდეს ტურიზმი. ჩვენ დღეს ვიწყებთ ისტორიულ პროექტს. მდინარე თეზამზე აშენდება წყალსაცავი, რომელიც მოამარაგებს წყლით ჩვენს 10,000 მოქალაქეს. და ჩვენ მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ 7,000 ჰექტარი მოვრწყათ შიდა ქართლში. იმ მიწებზე, რომელიც დღეს ფაქტიურად გამოუყენებელია ჩვენი მოქალაქეების მიერ. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით, სახელმწიფო მიზნად დაისახა და პრიორიტეტად გამოაცხადა სოფლის მეურნეობის განვითარება, სამელიორაციო ინფრასტრუქტურის შექმნა კი სოფლის მეურნეობის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველია. დავითაშვილმა ამ გამოსვლაში ხაზი გაუსვა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ განხორციელებულ პროექტებს, რომლებიც სარწყავი არხების რეაბილიტაციას უკავშირდება და ამ პროექტებში სახელმწიფოს რამდენიმე ასეული მილიონი ლარის ინვესტიცია აქვს დაგეგმილი. უახლოესი 6 წლის განმავლობაში სამინისტროს სურს ქვეყანაში დამატებით დაახლოებით 100,000 ჰექტარი გასარწყავდეს. მისი თქმით, ეს ყველაფერი დაკავშირებულია კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის შექმნასთან, უფრო მნიშვნელოვანი ინვესტიციებთან, რაც სახელმწიფოს მხარდაჭერის გარეშე მისი თქმით ვერ მოხდება. ამ შემთხვევაში მუშაობა მიდიოდა რამდენიმე წლის განმავლობაში და ჩვენ რა თქმა უნდა ბევრად უფრო მომზადებული ვიყავით ვიდრე სხვა პროექტებთან მიმართებაში, რომელსაც სამინისტრო პარალელურ რეჟიმში მსოფლიო ბანკის ჩართულობით სწავლობს და უახლოეს ხანებში განახორციელებს. ეს გულისხმობს არხაშენის, ილტოს წყალსაცავების მშენებლობას და შესაბამისი რა თქმა უნდა საირიგაციო არხების როგორც რეაბილიტაციას, ისე ახალი საირიგაციო სისტემების შექმნას. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარების სააგენტომ საერთაშორისო კომპანია White&Case-თან ხელშეკრულება გააფორმა, რომელიც სახელმწიფოს მიერ ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან საინვესტიციო შეთანხმების შეწყვეტის შესაძლო შედეგების ანალიზის მიწოდებას ითვალისწინებს. სახელმწიფო სააგენტოს მიერ მომსახურების შესაძენად გამარტივებული შესყიდვის გზით White&Case-თან გაფორმებული ხელშეკრულების ღირებულება $80,000-ია. დამატებით ის მოიცავს კლიენტებისათვის სრულყოფილი იურიდიული მემორანდუმის მომზადებას და სადაც იქნება ანალიზი იმ სამართლებრივ შედეგებზე, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს მიერ საინვესტიციო შეთანხმების შეწყვეტას მოჰყვება. კონსულტანტმა უნდა წარმოადგინოს იურიდიული მემორანდუმის საწყისი პროექტი კლიენტებთან მოთხოვნის მიღებიდან 20 სამუშაო დღეში, ნათქვამია მხარეებს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში. ამავე ხელშეკრულებასთან დაკავშირებით საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შესაბამისმა სააგენტომ განმარტება გააკეთა და გავრცელა განცხადება, რომელშიც აღნიშნულია, რომ სახელმწიფო სურს იცოდეს ის რისკები, რაც სპორტის მშენებლობის დროულად ვერ დაწყების შემთხვევაში ხელშეკრულებით გათვალისწინებული შეწყვეტის პროცედურების ამოქმედების შემთხვევაში დადგება. ხელშეკრულების საგანი სამართლებრივი საკონსულტაციო მომსახურების გაწევა ანაკლიის განვითარების კონსორციუმსა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკების პროცესში, რაც გულისხმობს საინვესტიციო ხელშეკრულებაში ბანკებისა და ინვესტორის მიერ შემოთავაზებული ცვლილებების სამართლებრივ შეფასებას, ხელშეკრულების ცვლილებების მომზადებას, კონსორციუმთან და ბანკებთან მოლაპარაკებებში მონაწილეობის მიღებას და დახმარებას მოლაპარაკებების წარმართვაში, ასევე რეკომენდაციების გაწევას მოლაპარაკებების პროცესში წამოჭრილ საკითხებთან დაკავშირებით. ხელშეკრულების ძირითად საგანთან ერთად გათვალისწინებულია დამატებითი კონსულტაციის მიღების შესაძლებლობაც, რომელიც ეხება
ხელშეკრულების შეწყვეტის იურიდიული შედეგების განსაზღვრავს. განმარტავს სააგენტო და იქვე მიუთითებს, რომ ნებისმიერ საქმიან ურთიერთობაში ოდნავ მაინც ჩახედული ადამიანისათვის ბუნებრივია ის ფაქტი, რომ სახელმწიფო სურს იცოდეს ის რისკები და შედეგები, რომლებიც შეიძლება დაუდგეს იმ შემთხვევაში, თუ საინვესტიციო ხელშეკრულების ბოლოს სრულებით განსაზღვრულ ვადაში, ანუ 1 ივლისისათვის კონსორციუმი ვერ შეძლებს საკუთარი კაპიტალის შევსებას, ბანკებისაგან დაფინანსების მოპოვებას, სპორტის მშენებლობის დაწყებას და რის გამოც დღის წესრიგში შეიძლება დადგეს ხელშეკრულებით გათვალისწინებული შეწყვეტის პროცედურის ამოქმედების საკითხი, ინფორმირებული უნდა იყოს. ასეთი ოფციის გათვალისწინება ხელშეკრულებაში ბუნებრივია, მით უმეტეს მაშინ, როდესაც კონსორციუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი არ მალავს, რომ აპირებს სამართლებრივ დავას საინვესტიციო ხელშეკრულების შეწყვეტის შემთხვევაში. ჩვენთვის საინტერესო არის ეს თემა, წერია განცხადებაში, რომელიც შეგახსენებთ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შესაბამისმა სამსახურმა გაავრცელა. საპარლამენტო უმცირესობამ საქართველოს საგადასახადო კოდექსში შესატანით ცვლილებები მოამზადა, რომლის მიზანიც არის ფიზიკური პირის მიერ საცხოვრებელი ფართის არასაცხოვრებელი მიზნით გაქირავების 5%-იანი საშემოსავლო გადასახადით დაბეგვრა, ნაცვლად არსებული 20%-ისა. კანონპროექტის განმარტებით ბარათში ნათქვამია, რომ მისი ინიცირების მიზეზი იმ ფიზიკურ პირთა ხელშეწყობაა, რომლებიც ბინებს, სახლებს ან მათ ნაწილებს აქირავებენ. კანონპროექტის განხილვა პარლამენტმა დღეიდან უნდა დაიწყოს. ასევე დღეიდან საქართველოში ნებისმიერი სისქის არაბიოდეგრადირებადი პოლიეთილენის პარკების წარმოება და გამოყენება იკრძალება. 1 ოქტომბრიდან 2018 წლის საქართველოში პოლიეთილენის პარკების წარმოება, გამოყენება და იმპორტი აიკრძალა. პოლიეთილენის პარკის გამოყენებაზე პირველ ჯერზე ჯარიმა 500 ლარია, განმეორების შემთხვევაში კი 1000 ლარით დაჯარიმდებიან კანონდამრღვევები. 1 აპრილიდანვე მძღოლებს ნარკოტესტირების მიზნით ნერწყვის მეშვეობითაც შეამოწმებენ. შინაგან საქმეთა სამინისტრო ნერწყვით მეშვეობით ნარკოტიკული თრობის დასადგენი ტესტები უკვე შეიძინა. ფსიქოტროპული ან ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებების ზემოქმედების ქვეშ ავტომობილის მართვა კრიმინალიზებულია. უწყებამ 550.000 ლარიანი ელექტრონული ტენდერი გამოაცხადა და 10.000 ცალი პორტატული ნარკოტესტერი შეიძინა. თითოეული ზღირებულება 54 ლარია. პორტატული ნარკოტესტი ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებას ნერწყვის საშუალებით ადგენს. შინაგან საქმეთა სამინისტრო 2019 წლის იანვარ-თებერვალში რეგისტრირებული დანაშაულის სტატისტიკას აქვეყნებს და როგორც უწყება აღნიშნავს, ამ წლის ორ თვეში გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით რეგისტრირებული დანაშაული 31.56% გაიზარდა და ჯამურად 11.671 შემთხვევა შეადგინა. ამავე სტატისტიკის მიხედვით შემცირებულია დანაშაულის გახსნის სტატისტიკა. 2019 წლის იანვარ-თებერვალში სამინისტროს მიერ გახსნილია რეგისტრირებულ დანაშაულთა 24.7%. 2018 წელს ამავე პერიოდში გახსნილი დანაშაულის რაოდენობა 31.7% იყო. ქუთაისის მშენებარე ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რექტორი თეიმურაზ მურღულია განცხადებას ავრცელებს. რექტორი მშენებარე უნივერსიტეტის ირგვლივ ბოლო დროს გავრცელებულ განცხადებებს გამოეხმაურა. ამით ამ ეტაპზე მიმდინარე მშენებლობა ქუთაისის საუნივერსიტეტო კომპლექსში საპროექტო მასშტაბით უკვე გათვლილი არის 15,000 სტუდენტზე, როდესაც ამ ნიშნულს მივაღწევთ ტერიტორია და რესურსი საკმარისია შემდგომი გაფართოებისათვის. რამდენი სტუდენტი დავიწყებთ? პირველი წლის აკადემიური რესურსი 2000 სტუდენტს გაწუდება, მაგრამ გამოცდები იქნება მკაცრი და იმედი მაქვს, რომ ამ რაოდენობის რეალური აბიტურიენტი გვეყოლება. საუნივერსიტეტო ფართი საინფორმაციო კამპანიას ჩაატარებს ამ წელს, როგორც პირობა იყო, როგორი ყალბიც უნდა იყოს უტიფრების მხრიდან მტკიცება, რომ უნივერსიტეტი არ აშენდება, ისეთივე ყალბია, რომ მხოლოდ 3000 სტუდენტია ის გათვლილი და როგორც მურღული აღნიშნავს ამავე განცხადებაში და ის მოუწოდებს ყველას, რომ სიყალბის ტირაჟირებაში ხელი არ შეუწყონ ასეთ საზოგადოებას. შეგახსენებთ, რომ ეს არის თეიმურაზ მურღულიას განცხადება ქუთაისში მშენებარე უნივერსიტეტთან დაკავშირებით. ისევ ქუთაისში ვრჩებით და სიახლეები იმერეთიდან. ქუთაისში ნარჩენების საკომპოსტე მოედანი მოეწყობა. ავტომშენებლის დასახლებაში არსებულ 6779 კვადრატული მეტრი მიწის ნაკოდზე მუნიციპალური მწვანე ნარჩენების კომპოსტირების ცენტრისათვის ნახევარდღიანი ფარდულის ტიპის ლითონის კონსტრუქციის მოედანი აშენდება. სამუშაოებისთვის კი პროექტირებისათვის მერიამ ჯამში 30,000 ლარიანი ტენდერი გამოაცხადა. ამ მოედანზე მხოლოდ მწვანე ნარჩენების შეგროვება მოხდება, რომლის
წყლის კომპოსტირებითაც სასუქი უნდა წარმოიქმნას. მოედანი პროექტის მდინარეების ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ფარგლებში მოეწყობა. ორწლიანი პროექტი ნარჩენების სეპარირებულ მართვას გულისხმობს, რომლის ფარგლებშიც პლასმასთან ერთად მინის და ქაღალდის შეგროვება მოხდება. ქუთაისი პირველი ქალაქი იქნება ამით საქართველოში, სადაც ნარჩენების სეპარირებული შეგროვება დაიწყება. ქუთაისში ყოველწლიურად 75,000 ტონა მუნიციპალური მყარი ნარჩენი წარმოიქმნება. ამ ნარჩენების 47% ბიოდეგრადირებადი ნარჩენია, რომლებიც როგორც ეგრეთ წოდებული სამზარეულოს ნარჩენებს, ასევე მწვანე ნარჩენებს შეიცავს. წარმოქმნილი ბიოდეგრადირებადი ნარჩენების დაახლოებით 7-8% კი მწვანე ნარჩენებია, რომელიც ამ დროისათვის მთლიანად ქალაქის ნაგავს აყრელზე თავსდება. 2019 წლიდან კი ეს ყველაფერი შეიცვლება სწორედ ახალი მოედნის მოწყობით. ნესკრა-ჰესის მშენებლობისათვის მოსამზადებელი სამუშაოების ფარგლებში გზების რეაბილიტაცია და ნაპირსამაგრის სამუშაოები გრძელდება. ჭუბერსა და ნაკრაში სამუშაოებს ნესკრა-ჰიდროს სუბკონტრაქტორი ქართული სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. გარდა ამისა, რუსთავში მაღალტექნოლოგიურ საწარმოში ახალი ლითონის ხიდების აწყობაც მიმდინარეობს, რომელთაც შემდეგ უკვე ნესკრასა და ნაკრას ხეობებში დაამონტაჟებენ. მიმდინარე სამუშაოებზე მომზადებული სიუჟეტი შეგვიძლია ვნახოთ. ჭუბერში ნესკრა-ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება. ძიმე ტექნიკა უკვე იმ ტერიტორიაზეა შესული, სადაც გასული წლის 5 ივლის მეწყერი ჩამოწვა. იწმინდება მდინარე ნესკრას შენაკადი ოკრილი. გარდა ამისა, კომპანია ჰესის სამშენებლო ტერიტორიაზე მისასვლელი გზის რეაბილიტაციას ახორციელებს. მიმდინარეობს 5 ივლისის სტიქიის მიერ დაზიანებული გზების აღდგენა, მინარის კალაპოტის აღდგენა და ასევე ხიდების აღდგენა. ამჟამად დასაქმებულია 70-მდე პერსონალი და 25-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა ზედა ტიტანში და ასევე ხოკრილში. გაწმენდითი და გზის სარეაბილიტაციო სამუშაოების პარალელურად ნესკრა-ჰიდრო ხეობაში ახალი ხიდების დამონტაჟებას გეგმავს, რისთვისაც კომპანია Construction Service-თან თანამშრომლობს. ეს რუსთავში მდებარე მაღალტექნოლოგიური საწარმოა, სადაც 200 ტონა ტვირთმზიდაობის ხიდისთვის ლითონის კონსტრუქციების დამზადება მიმდინარეობს. სააქციო საზოგადოება ნესკრას დაკვეთით ახორციელებთ ჭუბერის ხეობაში და ნაკრას ხეობაში 11 ხიდის მშენებლობას, საიდანაც ორი მათგანის მშენებლობა მიმდინარეობს ამ საწარმოში რუსთავში მდებარე Construction Service-ში. აღნიშნული ხიდების დაპროექტება განხორციელდა ევროსტანდარტების გათვალისწინებით, როგორც ხელშეკრულება ითვალისწინებოდა და ასევე ქარხანაში ყველა სამუშაო სრულდება ევროსტანდარტების დაცვით. მას შემდეგ რაც თითოეულ დეტალზე მუშაობა დასრულდება, ხიდების სრული კონსტრუქციის ასაწყობა დამზადებული ნაწილები რუსთავიდან ჭუბერში გაიგზავნება. ახალმა ლითონის ხიდებმა ნესკრასა და ნაკრას ხეობებში ჰესის სამშენებლო სამუშაოებისთვის საჭირო მძიმე ტექნიკის გადაადგილება უნდა უზრუნველყონ. ამჟამად მიმდინარეობს 2 24 მეტრიანი და 33 მეტრიანი ხიდის დამზადება, რომლის მზიდუნარიანობა იქნება 100 ტონა, აღნიშნული ხიდები იქნება გამოყენებელი გვირაბის მთხრელი მანქანის ტრანსპორტირებისთვის და გატარებისთვის ობიექტამდე. საერთო ჯამში ნესკრა-ჰესის სამშენებლო სამუშაოების ფარგლებში ჭუბერისა და ნაკრას თემის სოფლებში 11 ხიდის მშენებლობა იგეგმება. ჰესის მოსამზადებელი სამუშაოები კი სავარაუდოდ წლის ბოლოს დასრულდება. დღეს მდგომარეობით აღდგენილია 10 კილომეტრზე მეტი გზის მონაკვეთი, საკმაოდ რთული გზის მონაკვეთი. მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, მდინარის კალაპოტის და ასევე დამაგრებითი სამუშაოები. დაიწყება უახლოეს დღეებში ხიდების მშენებლობა და კაპიტალური გზის მშენებლობა. დაგეგმილია წლის ბოლომდე ძირითადი წინამოსამზადებელი სამუშაოების დასრულება და სადღაც 80-90%-ის ფარგლებში წინამოსამზადებელი სამუშაოები დასრულებული იქნება. მოსამზადებელი სამუშაოების პარალელურად ნესკრა-ჰესის გენერალური კონტრაქტორის გამოვლენის მიზნით საერთაშორისო ტენდერი მიმდინარეობს. გამარჯვებული ივნისში გახდება ცნობილი. სოფლიოს საუკეთესო სამეულში შემავალი შვეიცარიული სკოლა ტურიზმისა და სტუმართმასპინძლობის მიმართულებით ლეროში საქართველოში იწყებს ოპერირებას. სკოლა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მხარდაჭერით ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე დაიწყებს ფუნქციონირებას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მიეცემა საშუალება გახდეს სწორედ ლეროშის პროგრამის მიმწოდებელი, როგორც ლოკალური ბაზრისთვის, ასევე მოემსახუროს რეგიონს და აღმოსავლეთ ევროპას. ვისთვის არის განკუთვნილი ეს პროგრამა და რას თავაზობს სკოლა დაინტერესებული
ინტერესებულ პირებს ამ ყველაფერში და ამ ყველაფრის დეტალებში მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად გაგვარკვევს, რომლებიც სტუდიაში უკვე შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, მარიამ დილამშვიდობისა. ანუ დღეს სტუმართან ერთად განვაგრძობთ თემაზე საუბარს, მაგრამ და გეტყვით, რომ პროგრამა განკუთვნილია ტურიზმის სექტორში დასაქმებული საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებისათვის. აღნიშნული პარტნიორობა უზრუნველყოფს ადეკვატური მაღალკვალიფიციური კადრების მომზადებას სტუმართ მასპინძლობის სფეროში და ტურიზმის მზარდი ინდუსტრიის განვითარებასა და მდგრადობაში. ლეროშეს პროგრამის ხელმძღვანელი და საქართველოს მენეჯმენტის სკოლის დამფუძნებელი მანენა უგულავა აცხადებს, რომ ლეროშეს არსებობის 65 წლის მანძილზე ქვეყნის გარეთ პროგრამის განხორციელებაზე პირველად დათანხმდა და ამ მიზნით საქართველო აირჩია მან. სწორედ მას მანენა უგულავას უმასპინძლებთ ახლა საქმიანი დილაში და უფრო მეტ დეტალს მისგან გავიგებთ. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში დავიწყოთ, რატომ საქართველო, რატომ გადაწყვიტა ლეროშემ რომ საქართველოში შემოსულიყო და მოკლედ რომ ავხსნათ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისთვის და ტურიზმის განვითარებისთვის. მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. ლეროში საქართველოშია და ჩვენ ეს ძალიან გვახარებს. 2018 წლის ივნისში მოეწერა ხელი სკოლასთან თანამშრომლობას და ამ წლის თებერვალში დავიწყეთ უკვე პროგრამის მიწოდება. პროგრამა თქვენ როგორც აღნიშნეთ, ხორციელდება ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე და მიზნად ისახავს საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერების მომზადებას. რატომ საქართველო? მსოფლიოს საუკეთესო სამეულში შესული სკოლა შვეიცარიული აკრედიტებული ნეასკის მიერ და მაგალითისთვის ნეასკი არის ჰარვარდის, იელის, ბრაუნის და ასეთი კლასის უნივერსიტეტების აკრედიტატორი დღეს უკვე საქართველოშია. ასევე აღნიშნეთ, რომ 64 წლის განმავლობაში მათ ეს გადაწყვეტილება პირველად მიიღეს, რომ საკუთარ კამპუსებს გარეთ და კამპუსები არის ესპანეთში, შვეიცარიაში და ჩინეთში დაიწყო პროგრამის განხორციელება და ეს ქვეყანა აღმოჩნდა საქართველო. პროცესი იყო რთული, ნამდვილად, 3 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკებები. მათი დარწმუნება არ იყო მარტივი, თუმცა მათ დაიჯერეს აღნიშნულ პროექტში და ივნისის შემდეგ უკვე 3ჯერ ლეროშეს თვით რექტორი იყო ჩამოსული. ეს უკვე ბევრს ნიშნავს ალბათ. ნამდვილად. მადლობა დიდი, მე ყოველთვის სარგებლობ ამ შემთხვევით, რომ მადლობა გადაუხადო ზურა პოლოლიკაშვილს, გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივანს და გიორგი ჩოგოვაძეს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ყოფილს. და ბევრ ადამიანს, ვინც ჩართული იყო აღნიშნულ პროცესში. სწავლების მეთოდებზე თქვენ უკვე დაიწყეთ სექტორიდან პირველი ნაკადის მიღება, რამდენად არის დაინტერესება და როგორი არის სწავლის მეთოდები, ეს არის უფრო თეორიულ ნაწილზე დაფუძნებული თუ პრაქტიკულზე? მოგახსენებთ, ჩვენ დავიწყეთ პროგრამა, მე გულახდილად გეტყვით, რომ ნამდვილად არ ველოდი ასეთ გამოხმაურებას, მე არ მეგონა, რომ ჩვენ წელიწადში 2 ნაკადს მივიღებდით. თუმცა ის დინამიკა, სწრაფი ზრდა ტურიზმის დინამიკისა და დღევანდელი მოცემულობა, ბაზრის მზაობა, კერძო სექტორის დაინტერესება, სწორედ მოგვცა ეს შედეგი, როგორი შედეგიც ჩვენ მივიღეთ. ორი ტიპის ადამიანთა ჯგუფები მოდიან. ესენი არიან ადამიანები უკვე წარმატებულები სექტორში და ინდუსტრიაში, ვისაც კარიერული წინსვლა სურს და ასევე უბრალოდ წარმატებული ადამიანები, ვინც სპორტირდება მასპინძლობის სფეროში, რომელიც დღეს არის ძალიან მოთხოვნადი და სხვათა შორის კვლევები ცხადყოფს, რომ 2024 წლისთვის ყველა საქმიანი სამუშაოში ერთი იქნება ჰოსპიტალიტეტი. ესეც ვიცით ხო, რომ საჯარო სექტორში დასაქმებულ ადამიანთა შემდეგ ყველაზე დიდი რაოდენობა მოდის ჰოსპიტალიტეტში. შესაბამისად, შედეგიც დადგა ასეთი. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მეთოდი როგორია? მეთოდი არის პრაქტიკული, რა თქმა უნდა. ხორციელდება საქართველოში, ანუ სულ ერთი თვით უწევს სტუდენტს წასვლა ლეროშეს სხვადასხვა კამპუსში და ძირითადად ესპანეთში. დანარჩენი პროცესი მიმდინარეობს საქართველოში და ჩართული არიან ლეროშეს პრაქტიკოსი ლექტორები, რომლებიც გარკვეული სიხშირით ჩამოდიან საქართველოში და 100%-ით აკადემიური პერსონალი არის მათი.
რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ სტუდენტები, ადამიანები, რომლებსაც სურს სწავლის გაგრძელება ლეროშაში, საქართველოს ბაზაზე და არის თუ არა საჭირო რაიმე გამოცდის ჩაბარება ან ეროვნული გამოცდების ჩაბარება თუნდაც? არა, ეროვნული გამოცდების ჩაბარება არ არის საჭირო. 3 წლიანი გამოცდილება უნდა გქონდეს ადამიანებს მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობის და ინგლისური ენა, რა თქმა უნდა, რაც მნიშვნელოვანია და ასევე ის მათი გამოცდილება და ბიოგრაფია მანამდე აკადემიური აუცილებლად ტურისტთან უნდა იყოს დაკავშირებული თუ არა? არ არის აუცილებელი, როგორც აღნიშნა არიან ადამიანები, ვინც სექტორიდან მოდიან კარიერული წინსვლისთვის, არიან ადამიანები სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, კომპანიებიდან, ბანკებიდან, უკვე ძალიან წარმატებულები სხვა პოზიციებზე, მაგრამ სურთ რომ რა ტიპის უნარები შეიძლება შეიძინოს ამ რამდენიმე თვეში ადამიანმა, ვინც ამ კურსს გაივლის? ეს არის სუფთა მენეჯერული თქვათ უნარები, რომელიც შეიძლება სხვა მიმართულებითაც იყოს გამოსადეგი, იმიტომ რომ თქვათ რაღაცა უნარები ყველასთვის ერთნაირია თუ უშუალოდ ამ სფეროში ხდება რაღაც კიდე დამატებითი თქვათ ინფორმაციის და ცოდნის გადაცემა. ეს იქნება სასტუმრო ბიზნესი, ტურისტული ბიზნესი, აი რა მიმართულებით ხდება თუ არის მე გაყოფა და ინტერესების მიხედვით განაწილება ამ კურსის მიხედვით სტუდენტებისა? მოგახსენებთ ეს არის ერთწლიანი პროგრამა, წელიწადზე 3 თვე გრძელდება, 9 თვე არის აქტიური თეორიული პრაქტიკული ფაზა და შემდეგ უკვე 6 თვე არის სტაჟირება. ეს არის დამოკიდებული სტუდენტზე, მას სურვილი აქვს რომ გაემგზავროს სტაჟირებაზე, ვთქვათ, ნებისმიერ ქვეყანაში, რასაც თავაზობს ლეროში და ლეროშეს ყავს 12000 კურსდამთავრებული, ეს არის უზარმაზარი ქსელი. ეს არის პასპორტი რეალურად ნებისმიერ ქვეყანაში. ასევე პარტნიორები არა მხოლოდ, საერთაშორისო სასტუმროების ბრენდებზე არ მაქვს ლაპარაკი, რა თქმა უნდა. ამას გარდა, ვთქვათ, ლუი ვიტონი, კატარის ავიახაზები, ბულგარი და აი ესეთი ბრენდები არიან მათი პარტნიორები, არა მხოლოდ სასტუმროს ნაწილში, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ზოგადად მასპინძლობის სერვისის კუთხით, ვინც კი დღეს არის ვარსკვლავი, ყველა მათი პარტნიორია, ამიტომ ძალიან დიდი პოტენციალი. ჩვენ, რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი არის, რომ ეს ადამიანები დარჩნენ საქართველოში, თქვათ, რაღაც ხანი წავიდნენ, მაგრამ შემდეგ დაგვიბრუნდნენ და ერთად ვეცადოთ იმ საკითხებზე, იმ პრობლემების მოგვარებას, რაც დღეს აქტუალურია ჩვენს ქვეყანაში. დგან უკვე გრძნობთ ხო, როგორი ტენდენციაა, როგორი იზრდება ტურისტთა რაოდენობა და ეს ასეც უნდა იყოს და უნდა ვეცადოთ, მაგრამ ადეკვატურად უნდა დავხვდეთ. თუმცა ფაქტ გვინდა რომ საქართველოში დავხვდეთ, მაგრამ ეს ნიშნავს რომ ლეროშეს ვთქვათ დიპლომის მიღების შემთხვევაში ყველა ქვეყანაში ნებისმიერ ამ კომპანიაში ერთგვარად კარი არის ღია, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო ცოდნის დამადასტურებელი დოკუმენტი. თუ თქვათ კი ბატონო, ლეროშეს დიპლომი აღიარებულია კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნეასკის მიერ და ნეასკი არის ამერიკული აკრედიტატორი, რომელთაც აკრედიტებულია ჰარვარდი. ხო, ამან მარტივად სათქმელია, რომ თქვათ ნებისმიერ ქვეყანაში კი მათი კარი მათთვის ღია, თუმცა მიზანი აქ არის ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ეს პროექტი და ამიტომაც ქონდა და აქვს მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან, ამიტომაც ჩვენ ძალიან აქტიურად გვაქვს კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან, როდესაც ლეროშის წარმომადგენლები ჩამოდიან, ვცდილობთ რომ რაც შეიძლება მეტი შეხვედრა დავნიშნოთ კერძო სექტორთან, ისინი მოლოდინით გამსჭვალულები ელოდებიან ჩვენს კურსდამთავრებულებს და მე ვთვლი რომ სწორედ ეს რაღაც ერთობლივი მუშაობა სახელმწიფოსთან, კერძო სექტორთან, დონორ ორგანიზაციებთან მოგცემს იმ შედეგს, რა შედეგსაც ველოდებით, რა შედეგიც უნდა იყოს და კვალიფიციური კადრი დღეს ნამდვილად არის დეფიციტი, ამიტომ მოსნად ერთად უნდა ვეცადოთ აღნიშნული პრობლემის მოგვარებას და ამას გარდა ჩვენთან ვინც მოდის ამაზე ხშირად ვაპარაკობთ ხოლმე, რომ ისინი იმის გარდა რომ კარიერულად განვითარდებიან, იმის გარდა რომ წარმატებას მიაღწევენ, ისინი ხდებიან თვითონ გამტარები, გადამცემები, გამზიარებლები
აი იმ ცოდნისა და გამოცდილების, რასაც მიიღებენ და სხვა შორის ყველა მზად არის ამისთვის. თქვენ ახსენეთ ყატარის ავიახაზები ლუი ვიტონი, აი საქართველოში ვისთან თანამშრომლობთ, რომელ კერძო სექტორის რომელ წარმომადგენელთან თანამშრომლობთ და სად გადიან დაინტერესებული პირები, სტუდენტები პრაქტიკას უკვე საქართველოში? საქართველოში ძირითადად ჩვენი პარტნიორები და პოტენციური პარტნიორები არიან მაინც სასტუმროს წარმომადგენლები მეტწილად. სტაჟირებას ჩვენი სტუდენტები გაივლიან მათი სურვილისამებრ და უმრავლესობას მაინც აქვს სურვილი რომ საზღვარგარეთ გაიაროს სტაჟირება, თუმცა არიან ადამიანები, ვინც უკვე მუშაობენ სექტორში არიან და თავის საკუთარ ორგანიზაციებშივე ჩაეთვლებათ სტაჟირება, ან ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი კერძო სექტორის წარმომადგენელი სასტუმრო, რა თქმა უნდა, სიხარულით მზად არის რომ ჩვენთან ითანხმოს. რამდენად ელოდებით რომ რეგიონის სხვა ქვეყნებიდან თქვათ იქნება სურვილი რომ საქართველოში სასწავლებლად ჩამოვიდნენ და რამდენად შეძლებთ თქვათ უნივერსიტეტთან თუ არის ისეთი შეთანხმება რომ კამპუსით უზრუნველყოფა იყოს ან რაღაცა სხვა დამატებითი საჭიროებებით დაკმაყოფილება მოხდეს, იგივე თქვათ ჩვენი თურქეთის, სომხეთის, აზერბაიჯანის ან უკრაინის წარმომადგენლების მხრიდან საქართველოში სწავლის შემთხვევაში. მადლობა შეკითხვისთვის, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეკითხვა. იმდენად რამდენადაც ჩვენს ქვეყანას აქვს ნამდვილად პოტენციალი გახდეს რეგიონალური ჰაბი განათლების მიმართულებით, ძალიან აქტიურად გეგმავთ მუშაობას, რადგან როგორც აღნიშნე, არც აღმოსავლეთ ევროპაში თქვენ აღნიშნეთ და არც კავკასიაში სკოლა არ არის, ამიტომ და მოთხოვნა დიდია, სხვა შორის აზერბაიჯანის ჰქონდა სურვილი და შემდეგ ვერ შედგა მათი თანამშრომლობა და ჩვენ დავასწარით და დიახაც ჩვენ აღმოჩნდით სწორედ ჰაბი კი არის გეგმები და ამისთვის გაქვთ რამე თქვა მარკეტინგული კამპანია იგივე დაგეგმილი რომ გააგებინოთ ამ ქვეყნების თქვა დაინტერესებულ ადამიანებს რომ შესაძლებელია საქართველოს ჩამოხვიდე აქ მიიღო ის დიპლომი რომელიც შენთანაც გამოგადგება და ნებისმიერ სხვა თქვა ქვეყანაში მოგცემ შესაძლებლობას დასაქმდე. გეგმავთ პირველი წელი მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის მიუხედავად იმისა რომ 64 წელი ალეროში არსებობს მაინც ეს იყო სასტარტო წელი ამიტომ აი ეს ნაკადი მივიღეთ ასევე აღნიშნე წელიწადში გეგმავდით ერთ მიღებას და მოთხოვნიდან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ორი მიღება გქონდეს და 2020 წლიდან ვფიქრობ ძალიან აქტიურად უკვე საერთაშორისო ბაზრებზე გასვლას და ნამდვილად მიგვაჩნია რომ ზოგადად ჩვენი სკოლა და ჩვენი ჯგუფი ეს ჩვენთვის პირველი საერთაშორისო პარტნიორობა არ არის და პროცესი აუცილებლად გაგრძელდება. მიზანიც ერთია, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო ბრენდი საქართველოში ეს ერთგვარად შეაფერხებს გადინების პროცესს სტუდენტების, რაც ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხეა ჩვენი ქვეყნისთვის და ამას გარდა საერთაშორისო ბაზრების ათვისება. ლეროშის მაგალითი რომ მოგიყვანოთ, დაახლოებით 30% არიან ესპანელები დანარჩენი არიან საერთაშორისო სტუდენტები სხვა ქვეყნებიდან და ჩვენ ამის პოტენციალი ნამდვილად გვაქვს. ამიტომ ლეროშის პროგრამა თქვათ ჩვენ რამდენიმე მიმართულება ვთქვით ხო რომ საქართველოში ეს პრობლემა მოაგვაროს საერთაშორისო სტუდენტები მოვიზიდოთ და მესამე ეს არის ქვეყნის იმიჯი. როდესაც ჩვენი ჯგუფი და ასევე ნებისმიერი სხვა დაინტერესდება საერთაშორისო პარტნიორობით, როდესაც ჩვენ ასახელებთ იცი ჩვენს ქვეყანაში ლეროშია ეს ძალიან ბევრს ნიშნავს უკვე და ძალიან გიმარტივებს მოლაპარაკებას, რომელიც არ არის მარტივი. თქვენი შალთხე პროგრამის ხელმძღვანელები რამდენად ხართ ჩართულები სტუდენტების დასაქმებაში, ანუ იმ სტუდენტების, რომლებიც დაამთავრებენ პროგრამას, აიღებენ ლეროშის დიპლომს და არ არიან ტურიზმის სექტორში დასაქმებულები. ამ მიმართულებით რა კეთდება? მე პირადად და მთელი ჩვენი გუნდი ჩართულია და ჩართული იქნება აღნიშნულ პროცესში, რადგან და წესით და რიგით არ უნდა გაგვიჭირდეს, იმიტომ რომ არ წყდება ზარები კერძო სექტორიდან მოთხოვნა თხოვნა რომ დაამთავრებენ გაგუთვალისწინეთ ეს პრობლემა ყველგან დგას და არ უნდა გაგვიჭირდეს თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა პასუხისგებლობას ვიღებთ როდესაც ურჩევ ადამიანს და მე პირადად ხვდები ყველა სურველს ჯერჯერობით ასეა და ამას ვახერხებ რადგან ეს არის პროგრამა როგორ გითხრათ რაღაც ძალიან რომ თვლი რომ მნიშვნელოვანია შენი ქვეყნისთვის
დიდი რესურსი გვაქვს ამაში ჩადებული ყველასნაირი სახით და როგორც გითხარით 3 წლიანი მოლაპარაკების რეჟიმი, ამიტომ ყველა ვეცდებით მაქსიმალურად და თვითონ ლერო შეგვიწყობს ამაში ხელს, რომ არ უნდა გაგვიჭირდეს ის რომ ძალიან წარმატებულები, უკვე წარმატებულები მოდიან და კიდევ უფრო წარმატებულები ისე რომ გამოადგნენ შემდეგ უკვე ჩვენს ქვეყანას, ეს არის სამნიშნულო. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ უფრო დიდ წარმატებებს გისურვებთ თქვენს და თქვენს სტუდენტებსაც. მანენა უგლავა ლეროშეს პროგრამის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად და შეგახსენებთ რომ ლეროშე გაიხსნა ჩვენთან, დაიწყო უკვე სწავლება სექტემბრიდან და ვინც ხართ დაინტერესებული ჰოსპიტალიტი და ტურიზმის ინდუსტრიით, შეგიძლიათ დაიწყოს სწავლა და კიდევ უფრო წარმატებულები გახდეთ პროგრამის საშუალებით. დეტალებს რა თქმა უნდა ვებგვერდზე აუცილებლად შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენთან და თავად ამ უნივერსიტეტის თქვათ პლატფორმებზე, როგორც სოციალურ ქსელებში, ასე ცენტრალურ ვებგვერდზე სიახლეებთან დაკავშირებით კი ჩვენ მუდმივად საქმის კურსში განყოფებთ. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამ უქმეებზე ძალიან საინტერესო ამბები ხდებოდა თბილისში, სადაც კომპანია გლობალ ბენეფიტს ჯორჯიამ პირველი არასტანდარტული ღონისძიება არტ პერფორმანსი გამართა. ამ ღონისძიებაზე არც მეტი და არც ნაკლები ექსპონატების დამსხვრევა და ამ გზით უარყოფითი ემოციებისგან დაცლა იყო შესაძლებელი. არტ პერფორმანს თათია ჩაფიჩაძე და გურამ ხუნდაძე ესწრებოდნენ. რამდენი რამ დაამსხვრეს, არ ვიცი, მაგრამ დეტალები შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტში. შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით გლობალ ბენეფიტს ჯორჯიას ახალ ინოვაციურ თემატიკაზე ვისაუბრებთ. დისკების თან
დამტვრევა თუ ის დაზღვეულია, საშიში აღარ არის. სადაზღვევო კომპანია გლობალ ბენეფიტს ჯორჯიამ პირველი არასტანდარტული ღონისძიება არტ პერფორმანსი გამართა. უნიკალურ გამოფენაზე, რომელიც საქართველოში პირველად ჩატარდა, დამთვალიერებლებს შესაძლებლობა ჰქონდათ ექსპონატების დამსხვრევაში მონაწილეობა თავადაც მიეღოთ. გარადგურების აქტი ერთგვარი მანიფესტია, რომელიც ნეგატივზე გამარჯვებას და ახალ საფეხურზე გადასვლის სურვილს გამოხატავს. ნებისმიერი დამტვრევა იქნება დღეიდან ასოცირებული დაზღვევასთან, ჩვენ კომპანიასთან, რაც არ უნდა დაემტვრეს ადამიანებს და დაუზიანდეს, იქნება სპეციალური ადგილი, სადაც შესაძლებელია ამის მოტანა და უკვე ამ ნამსხვრევებით ჩვენ მოვაპირკეთებთ ქალაქ თბილისში კიბეებს, რომელიც მოზაიკური სტილით უკვე შეიძენს რაღაც განსაკუთრებულ ხელოვნების მნიშვნელობას. ზოგადად კი თვითონ გამოფენამ ძალიან საინტერესო პროცესით ჩაიარა, გვიხარია რომ რაღაც ისეთი გამოვიტანეთ ბაზარზე, როგორც ჩვენი სადაზღვევო კომპანია შეჩვევია, ახალი, ინოვაციური და მე მგონი ყოველთვის ძალიან დასამახსოვრებელი. არასტანდარტული ღონისძიების ორგანიზატორი კომპანია Windforce-ია, რომელიც კამპანიის ფარგლებში არაერთ საინტერესო აქტივობას აანონსებს. სპეციალურად გამოფენისთვის რამდენიმე სახეობის ექსპონატის შექმნაზე კი კერამიკოსმა ნატო ერისთავმა იმუშავა. სწორედ მის მიერ შექმნილი ობიექტები უარყოფითი განცდების ფიზიკური გამოხატულება იყო. ძალიან საინტერესო იყო ამ გამოფენაზე მუშაობა, იმიტომ რომ ძალიან უჩვეულო ამპლუაში ვიყავი. ანუ ვაკეთებდი იმას, რაც გამოიწვევდა შემდეგ აგრესიას, მე ადამიანებს უნდა ეს ყველაფერი დაემსხვრიათ და მიეღოთ ამითი სულიერი სიმშვიდე და ამიტომ ძალიან გული წდებოდა რომ რატო უნდა დაამტრიონ ჩემი შრომა და ნამუშევარი, მაგრამ მეორეს მხრივ თუ კი ადამიანს ეს მისულიერებას რაღაცნაირად დაამშვიდებს, მოდი რატო არა. ეს არის სრულიად განსხვავებული იმისგან, რაც აქამდე გაკეთებულა. გამოფენის სახე მივეცით ამ კონცეფციას და მთავარი იდეა ის არის, რომ ადამიანებს მიეცეთ შესაძლებლობა გათავისუფლდნენ იმ ნეგატიური ემოციებისგან, ფიქრებისგან, რაც მათ აწუხებთ და უშლით ხელს იმაში, რომ განვითარდნენ, გადავიდნენ ცხოვრების შემდეგ ეტაპზე. ეს არ არის ერთჯერადი ხასიათის აქცია, ეს არის ღირებულება, მთავარი ღირებულება, რასაც ბრენდი ატარებს, ამიტომ აუცილებლად გაგრძელდება. განშორების გულგატეხილობის, ეჭვებისა და შიშების დამსხვრევის შესაძლებლობით ღონისძიებაზე მისულმა არაერთმა მაყურებელმა ისარგებლა. აქამდე მხოლოდ გამეგო, რომ არსებობს აი მაგალითად იაპონიაში რაღაც მუზეუმი, სადაც ადამიანები სტრესისაგან დასაცვლელად, თქვათ რაღაც ნეგატიური ემოციის იქ დასატოვებლად შედიან და რაღაცებს ლეწავენ. და უცებ მომეც ამის საშუალება საქართველოში, რომ აი თქვათ რაღაც ნეგატიური ემოციებისაგან გავთავისუფლებულიყავი და დამელეწავ სამწუხაროდ ძალიან საინტერესო ხელოვნების ნიმუშები. ღონისძიება კომპანია გლობალ ბენეფიტს ჯორჯიას 2 წლის იუბილეს დაემთხვა. კომპანიის დამფუძნებლების ინფორმაციით წამოწყებას განგრძობითი ხასიათი ექნება და მომხმარებლებს ბევრ ახალ და ინოვაციურ სერვისს მომავალში შესთავაზებენ. ახლა უკვე სტუმრებს უნდა უმასპინძლოთ ბექა ბაციკაძესთან ერთად. სტუდიაში არიან და უმასპინძლოთ ნინალი პარტენიას, გლობალ ბენეფიტს ჯორჯიას სტრატეგიული განვითარების დირექტორს და ლევან ბოგუჩავას, გლობალ ბენეფიტს ჯორჯიას კომერციულ დირექტორს. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ბევრი ნივთები დაამტვრიეთ. საკმაოდ. მოდი დავიწყოთ თვითონ ვიდრე ამ პერფორმანსამდე მივალთ, რაში მდგომარეობდა იდეა, რატომ გადაწყვიტეთ რომ ანუ ეს არის ბენეფიტის ახალი პროდუქტი, ახალი შეთავაზება რეალურად და სანამ ამ პერფორმანსამდე მივალთ, რას თავაზობთ მომხმარებელს? ძირითადი იდეა ამ ღონისძიების იყო ჩვენი ასე ვთქვათ დაბადების დღე, 2 წლის იუბილე, რომელიც აღნიშნა გადაწყვიტეთ ცოტა უფრო ორიგინალური და კრეატიული გზით, ვიდრე ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში. დიახ და ამასთან დაკავშირებით ჩვენს პარტნიორებთან, Windforce-თან და White Studios-თან ერთად შევქმნით ერთგვარი პერფორმანსი, რომელიც ეხან ვიხილეთ ეკრანზე და ეს იყო მანიფესტი იმისა, თუ როგორ შეიძლება ყველაფერ ნეგატიურზე გაიმარჯვოს ადამიანმა და გადავიდეს შემდეგ საფეხურზე. გასაგებია რომ 21 საუკუნეა, ძალიან ბევრი სტრესია, პრობლემაა და ზუსტად სადაზღვევო კომპანია Global Benefits ჯორჯია თავისი ინოვატორული და საინტერესო საზღვაო პროდუქტებით თავაზობს თავის მომხმარებელს ზუსტად ახალ საფეხურზე გადასვლის საშუალებას. ამდენად ჩვენის მხრივ შევთავაზეთ საზოგადოებას ზუსტად აი ამ ნეგატივზე გამარჯვების ერთ-ერთი საუკეთესო გზა. ეს იყო კრეატიული გზა წინსვლისკენ. რეალურად მხოლოდ ეს დამტვრევაში არ გამოიხატება, ამ შემთხვევაში თავად კომპანია დგას ამ ყველაფრის გვერდით, ანუ ნებისმიერი ვთქვათ პრობლემა, რომელიც შეიძლება ადამიანს შეექმნას, კომპანიის მხრიდან ხდება მხარდაჭერილი. ნიშნავს თუ არა ეს, რომ Global Benefits ჯორჯიას დღევანდელ პარტნიორებს, ანუ იმ ადამიანებს, ვინც თქვენი თქვათ პოლისებით
სარგებლობს, უჩნდება ახალი შეთავაზება და რამდენად არის ის ინტეგრირებული უკვე არსებულ შეთავაზებებში? ჩვენი ნებისმიერი პროდუქტი დღეს და ხვალ იქნება გათვლილი ზუსტად იმ მოთხოვნებზე, რომელსაც კარნახობს ბაზარი, კარნახობს თვითონ ტენდენცია დღევანდელი საქართველოს ბაზრისა და მსოფლიოსი, აქედან გამომდინარე ჩვენ ამდენად არ ჩამორჩებით აღნიშნულ ტრენდს და ყველაფერი ის რაც განვახორციელეთ 30 რიცხვში ჩვენი art performance-ის მეშვეობით აუცილებლად იქნება ტრანსლირებული უკვე იმ პროდუქტებში, რომელსაც დღეს ვქმნით და შევქმნით მომავალში. ხო, კავშირი თქვათ შეიძლება ვიღაცამ აშუაში სადაზღვევო კომპანია და ვიღაც მიდის და სტრესი იხსნის იმით რომ რაღაცებს ამტრევს, ხო? თან მით უმეტეს რაღაც ეს ამგვარი რაღაც მუზეუმები არსებობს, ოღონდ საქართველოში არ იყო ეს პირველი პერფორმანსი იყო. ანუ აი ეს კავშირი რომ ასე თქვათ უფრო კარგად ახსნა, თუმცა პირდაპირი კავშირია ხა იქ დამსხვრევასთან და ხო, ანუ რა იყო ინსპირაცია, როდესაც ასეთი ფორმით გადაწყვეტ რომ თქვენ პარტნიორებთან ერთად გაგეკეთებინათ პრეზენტაცია და აგეღნიშნათ 2 წლის იუბილეი? ნამდვილად ძალიან კარგი შეკითხვაა და მადლობა ამ შეკითხვისთვის. ინსპირაცია იმდენად პირდაპირ მასში იყო ჩვენი კომპანიის ხედვასთან და როგორც მოგეხსენებათ, სადაზღვევო ბაზარი ფეხდაბეხ მისდევს და ყოველთვის გამოხატავს იმას, რომ რაღაც დამსხვეული, განადგურებული, რაღაც უბედური შემთხვევა, ან თუნდაც გაუთვალისწინებელი მოვლენის დროს შენთან არის, ეს გამოხატული იყო სწორედ ამ დამსხვეული ნივთებით და საინტერესოა ასევე ის ფაქტიც, რომ შეიძლება ეს ყველაფერი შიშის, ეჭვის, ბრაზის დამსხვრევასთან ასოცირდებოდეს, მაგრამ ასევე ასოცირდებოდეს სტერეოტიპის დამსხვრევასთან, ასოცირდებოდეს საზღვრებს გარეთ გაჭრასთან და თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენი სლოგანია დაზღვევა საზღვრებს გარეშე და ასევე ვართ საერთაშორისო კომპანია, სადაზღვევო კომპანია, რომელიც საზღვრებს გარეთ და ინტერესებს აგლებს გარეთ ოპერირებს. მსოფლიოს მასშტაბით რამდენიმე კლინიკაში ისარგებლა იგივე მომსახურებით, რაც თქვა საქართველოში ქართული სადაზღვევო კომპანიებით არის შესაძლებელი. ამ სიუჟეტში იყო ნახსენები კიბე, რომელიც უნდა გაკეთდეს ამ ნამსხვრევებისგან. ცოტა უფრო მეტი მოგვიყავით ამაზე, რა გაგრძელება ექნება ამ კამპანიას, მსხვრევების ნაწილი რამდენად შეიძლება იყოს გაგრძელებადი, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით გულისხმობ ახლა და არა ვთქვათ იგივე სადაზღვევო კომპანიის გვერდში დგომაში ნებისმიერი ვთქვათ დაინტერესებული ადამიანისათვის და რატომ კიბე და სად მოეწყობა ეს კიბე? ჩვენ არ გვინდოდა რომ ნეგატივზე გავჩერებულიყავით და ყველამ კარგად ვიცით რომ ნეგატივზე გამარჯვებას ყოველთვის დადებითი მოსდევს და ამიტომ კრეატიულ სააგენტო ნივთროსთან ერთად გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ერთ-ერთი კიბე რომლის ლოკაცია ძალიან გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის და სწორედ ამ დამსხვრეული ნეგატივისგან გვინდა რომ ფერადი კიბე ვაჩუქოთ ჩვენს ქალაქს და გვიხარია რომ ეს შესაძლებლობა გვაქვს და სწორედ აი ამ ნეგატივზე გამარჯვება ასოცირდება აი ამ კიბესთან და ძალიან ნივთებით რაც დაიმტვა. ამ ნივთებით რაც დაიმტვა, იმიტომ რომ ზოგმა ადამიანმა ძალიან ინდივიდუალური იყო, ზოგმა ადამიანმა შიში დაამსხვრია, ზოგმა სტერეოტიპი, ზოგმა ბრაზი, უბრალოდ ნეგატივისგან განთავისუფლდა. ასევე საინტერესოა ის ფაქტი, რომ ჩვენს ბენეფიტის ლოგოშიც ფიგურირებს კიბე და ეს კიბე ახალ საფეხურზე გადასვლას განვითარებასთან არის ასოცირებული და ჩვენს კომპანია ბენეფიტსი ვთვლით, რომ საქართველოს სადაზღვევო ბაზარზე ახალ სიტყვას ვამბობთ და ყოველთვის ერთი საფეხურით წინ ვართ. და ყოველთვის საინტერესო შემოთავაზება გვაქვს. ამ 2 წლის თავზე და მთელი ამ 2 წლის განმავლობაში ბიზნესმედია მუდმივად თვალს ადევნებდა ამ კომპანიის განვითარებას და ბევრი ნამდვილად საინტერესო შეთავაზება იყო მომხმარებლისათვის. დღეს რა შეგიძლიათ თქვათ, რა არის გამოწვევა სადაზღვევო ინდუსტრიისათვის და კონკრეტულად თქვენი კომპანიისათვის, რაზე გეგმავთ რომ აქცენტი გააკეთოთ სამომავლო და იმუშავა? ზოგადად გამოწვევა ძალიან კარგი სიტყვა, ასოცირდება ჩემთვის ყოველ შემთხვევაში კონკურენციასთან. კონკურენცია არის ზუსტად ის წინვალე უფასო საშუალება, რომელიც გვაძლევს ჩვენ იმის შანსს, რომ ჩავიხედოთ სარკეში, დავინახოთ საკუთარი თავი კიდევ უფრო უკეთესად და ვიყოთ მუდმივად მომზადებული იმისათვის, რომ ერთი საფეხურით ზემოთ ყოველთვის ვიდგეთ კონკურენტთან შედარებით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ პულსზე ყოველთვის გვიჭირავს ხელი, ძალიან კარგად უსმენთ გულისცემას და ჩვენ სადაზღვევო კამპანიას ზოგადად ვაწყობთ იმის მიხედვით, თუ რა გამოწვევებია დღეს და რა იქნება ხვალ. აქედან გამომდინარე, გვაქვს სტრატეგიული გეგმა
დღევანდელი დღისთვის და ვიყურებით წინ. მიუხედავად იმისა, რომ ბენეფიტი საერთაშორისო მასშტაბით საკმაოდ დიდი პორტფოლის მფლობელია, საქართველოში ქართველი მომხმარებლების მხრიდან აი ამ პერიოდში რა დაინახეთ, რის მიმართ არსებობს ინტერესი. სამედიცინო დაზღვევას რომ უფრო დიდი წილი უჭირავს და განსაკუთრებული მოცულობის არის, ეს ფაქტია და მე მგონი ბენეფიტის შემთხვევაშიც მნიშვნელოვანი წილით არის ეს წარმოდგენილი, მაგრამ მომხმარებელი რამდენად ამ 2 წლის განმავლობაში შეიცვალა თუნდაც იმ ახალი პროდუქტების მიმართ, რომელსაც თქვენს თავაზობთ, შესაძლოა წინასწარაც ვიდრე ამის გააზრება მოხდება ფართო საზოგადოებაში, რომ ეს საჭიროება დგას. და რა მოხდა ამ 2 წლის განმავლობაში თქვენს პროდუქტებში რაც სრულება შეგიძლიათ რომ გამოყოთ იგივე მოთხოვნიდან გამომდინარე. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჯანმრთელობის დაზღვევას ნამდვილად უკავია პირველი ადგილი არა მარტო ჩვენს პორტფელში, არამედ ზოგადად საქართველოს ბაზარზე და სადაზღვევო ინდუსტრიაში, თუმცა საქართველოში განსხვავებით დასავლეთ ევროპისგან მაგალითად, სადაც ადგილს იკავეს უფრო მეტად არასიცოცხლის დაზღვევის პროდუქტები, ჩვენთანაც მართალია ნელ-ნელა, მაგრამ ეს ტენდენცია შეინიშნება, რადგანაც თვითონ დაზღვევის მცნება და know-how ქართველ მომხმარებელშიც მატულობს, უფრო მეტად განათლებული ხდება ამ თვალსაზრისით, უფრო მეტად იაზრებს იმ ფაქტს, რომ ის რომ დღეს შეიძლება ყველაფერი კარგად არის, ხვალ შეიძლება ეს ასე არ იყოს, რადგანაც არავინ არაფრისგან არ არის დაზღვეული და მხოლოდ ჯანმრთელობა არ არის ის მიმართულება, რის დაზღვევაზეც უნდა ვფიქრობდეთ ცხოვრებაში. შეიძლება იყოს უძრავი ქონება, შეიძლება იყოს არასიცოცხლის სხვა დანარჩენი პროდუქტები, რომელზეც აგრეთვე გვინდა რომ ქართველი მომხმარებელიც ფიქრობდეს, რადგანაც ეს არის ზუსტად ისევე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, როგორც ჯანმრთელობის დაზღვა. ეს არის კიდევ ერთი გამოწვევა, როდესაც მომხმარებელი იზრდება კომპანიაში. და კერძო კომპანიებიც ამ პროცესში ძალიან დიდი როლი აქვს, რომ აი ეს ყველაფერი ადამიანებთან, მოქალაქეებთან მიიტანონ სწორად და მათი აღქმაც შესაბამისად იყოს სწორი, რომ დაზღვევა არის საჭირო და არა სავალდებულო, სავალდებულო ნაწილში თქვა რაღაცები წინსვლა არის, თქვა იქ მესამე პირის ავტომატური და ამ შემდეგ. მოკლედ სავალდებულო დაზღვევის ნაწილში გასაგებია რა თქო ვიღაცა ვალდებულია დაეზღოს, მაგრამ ეს უნდა იყოს ნებაყოფლობითი და გააზრებული. მე სხვა სავალდებულო აღარ იქნება მათ საჭირო და ისედაც იქნება დაზღვევის კულტურა ხო საჭიროების აღქმა კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, ველოდებით ბევრ საინტერესო სიახლეს, მithumetesasti არაჩვეულებრივი პერფორმანსებით და დარწმუნებული ვარ, რომ კრეატივი არც მომავალში დააკლდება ბენეფიტს და არც შეთავაზებები, რომელთაც ამ 2 წლის განმავლობაში მუდმივად საინტერესო სიახლეებს გთავაზობდნენ ხოლმე. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ესევე ჩვენთან სტუმრად საქმიანი დილის ეთერში. ნინა ლიპარტერიანს, გლობალ ბენეფიტ ჯორჯიას სტრატეგიული განვითარების დირექტორს და ლევან ბოგუჩავას, გლობალ ბენეფიტ ჯორჯიას კომერციულ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. აი მგონია რომ კარგად ასრულებს მე და გამბავი. რეკლამის დრო გვაქვს და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ათასწლეულის გამოწვევის ფონდის მიერ ორგანიზებული ინოვაციის კონკურსის გამარჯვებულები საქმიანი დილის მაყურებელმა უკვე გაიცნო. ისიც გავიგეთ, რომ გამარჯვებული გუნდის წევრები მონაწილეობას Tbilisi ბანკის დაფინანსებით NASA-ს კოსმოსური ცენტრის უნივერსიტეტის სასწავლო პროგრამაში მიიღებენ. დღეს კი უფრო მეც მოგიყვებით სწორედ გამარჯვებულებთან ერთად თავად იმ პროექტებზე, რომლებიც ამ ადამიანებისათვის NASA-ში ერთგვარ ბილეთადად იქცნენ. გიორგი რიგიშვილი, გუნდი ობერტონის წევრი და ალექსანდრე ქაჯაია, იგივე გუნდის ობერტონის წევრი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. მოდი პირველ რიგში მოგვიყევით იმ პროექტზე, რომელთაც წარმატებას მიაღწიეთ. საიდან გაგიჩნდათ იდეა შექმნის იმ პროექტისა, რომელიც გააკეთეთ და რას წარმოადგენს ის? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა ეთერში მოწვევისთვის. იდეა დაგვებადა, როდესაც აგრარული უნივერსიტეტის ვეწვიეთ და ბიოლოგებმა გვაჩვენეს რამდენიმე ცდა. დავფიქრდით ჩვენ და მივხვდით, რომ შეგვეძლო მათი საქმის ბევრად გამარტივება. და შევთავაზეთ ესეთი იდეა. მათ მოეწონა ჩვენი იდეა და უკვე დავიწყეთ, შევკარით გუნდი და დავიწყეთ. და რაში მდგომარეობდა იდეა? რაში მდგომარეობდა იდეა? მოკლედ, ჩვენი პროექტი ბანის smart ლაბირინთი არის ბანის ლაბირინთის ავტომატიზირებული ვერსია. რაში მდგომარეობს ეს? მოკლედ, ჩვენი მოწყობილობა უზრუნველყოფს თაგვის მაგიდაზე მოთავსებას, შემდეგ თაგვის ტრაექტორიის ჩაწერას, თაგვის დროის ჩაწერას, ანუ ყველა მონაცემის ჩაწერას, რაც ბიოლოგს ჭირდებოდა, რაც ხდებოდა ხელით ჩაწერა. ჩვენ რუტინული სამუშაო გამოვიმუშავეთ და ანუ თაგვის სამიზნეუჯრაში მოხვედრისას მოწყობილობა ავტომატურად ამობეჭდავს ამ მონაცემებს. ანუ ცოცხალ თავს დამონტაჟებული აქვს ეს მოწყობილობა, რომელიც იმახსოვრებს ამ ტრაექტორიის
ლაბორატორიას თუ თაგვის რობოტი ამ შემთხვევაში? კონტრასტის მეშვეობით ხდება თაგვის მაგიდიდან განცალკევება და მასაჟება კოორდინატი და მის მეშვეობით ხდება ეს ყველაფერი კოორდინატი. როგორ ამარტივებს აი პროცესს თქვა ბიოლოგების მუშაობის მაგალითად რა შეიძლება შეცვალოს ამან აგრარულ უნივერსიტეტში ან ნებისმიერ სხვა ლაბორატორიაში? ბიოლოგების რუტინულ სამუშაოს აკეთებს ეს რობოტი და ბიოლოგებს შეებათ მხოლოდ ანალიზური სამუშაო და მეტი დრო ეთმება ანალიზს. მხოლოდ პროტოტიპი არსებობს ამის თუ შეგიძლიათ უკვე შექმნათ წარმოების რაღაც სისტემა. ჩვენი მოწყობილობა სრულად მუშა არის, ანუ შეგიძლია უკვე გამოიყენო კვლევებისთვის, რაც შეუქმნა მხოლოდ ერთი გაქვს ჯერჯერობით დამზადებული. თუ შეიძლება თუ არა მეტის დამზადება ამაზე დაინტერესების შემთხვევაში შეგვიძლია. რა გჭირდებათ იმისთვის რომ ეს მოწყობილობა სისტემური იყოს მის წარმოება და თქვათ ეს არ არის ხო ახლა ლოკალური არ არის შეიძლება გლობალური იყოს და ნებისმიერ სხვა ლაბორატორიაში გამოიყენა რა არის ამის საჭირო დანერგილი კვლევა არის ეს ბარნის ლაბირინთი უკვე სოფლიოში და ბევრად გამომარტივდება ამ მოწყობილების მეშვეობით რა დაგჭირდათ იმისათვის რომ ეს ყველაფერი გააკეთებინათ თქვა გამოწერა იყოს საჭირო რაღაცა ტექნოლოგიების რა თქვენით რა გააკეთეთ და როგორ დაუკავშირეთ ეს ყველაფერი ერთმანეთს ნუ ჩვენ გადავინაწილეთ საქმე სულ რამდენი წევრი ხართ გუნდში? ვართ პროგრამის ნაწილი სხვას ქონდა ტექნიკური ნაწილი სხვას და მოკლედ დაგჭირდა საკმაოდ ბევრი ნაწილების გამოწერა აქაც რაღაცები იშოვება და მოკლედ საკმაოდ აი ნებისმიერ ლაბორატორიამ ეხა ვინც გვისმენს რომ გადაწყვეტოს რომ თქვენ შეგიკვეთოთ მსგავსი თქვათ პროექტის აკეთება კონკრეტულად მათთვის დაახლოებით რა დრო დაგჭირდება და რა რესურსი იმისათვის რომ ეს დახმარება მათ გაუწიოთ და ჯამში თქვათ რას მისცემს ეს მათ აი დაახლოებით რა დაუზოგავს დროს ძალიან გამომარტივებს საქმეს და სადღაც დაგჭირდება 6 თვიდან 1 წლამდე რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. შეიძლება ცოტა ნაკლებიც. ან დახვეწის პროცესით რა დიდი ხანი გრძელდებოდა, მაგრამ ეხლა უკვე როცა ვიცით და ზუსტად ვიცით და ყველაფერი გასწრებული გვაქვს, საკმაოდ პატარა დრო დაგჭირდება. გეგმავთ თუ არა რომ ამ პროექტზე გააგრძელოთ მუშაობა, უნდა გაემგზავროთ NASA-ში, ძალიან საინტერესო პროცესი მიმდინარეობს. მე ანუ ბევრი თქვა საქმე ინგლისში ძალიან ბევრჯერ იყო 1000 წელს გამოწვევს კორპორაციის გამარჯვებულები, შემდეგ ვინც ბრუნდებოდა იქიდან რაღაც შტაბ-შტილებებითაც მაყურებელს ვაწვდით ინფორმაციას და უზიარებდით ხოლმე იმ ადამიანების შტაბ-შტილებს. ანუ პროექტის გაგრძელებას თუ გეგმავთ რა შეიძლება დახვეწოთ და რა თქვა დამატებითი ფუნქციები შემატოთ მას? დამატებითი ფუნქცია, ასე ვფიქრობ, უკვე ამოწურული გვაქვს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფინალისტვის ჩვენ დრო და ენერგია არ დაგვიშურებია ჩვენი პროექტისთვის და გავაკეთეთ მაქსიმუმი ჩვენი. და არ მგონი ახლა რაიმის დამატება და დახვეწა უფრო ბიოლოგების მხრიდან, თუ რაიმე მოთხოვნა იქნება ამასთან დაკავშირებით, შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ. დამატებითი ფუნქციები შეიძლება. თქვენ რასაუბრობთ NASA-ში სტუმრობისგან? ჩვენ მივდივართ NASA-ს ჰიუსტონის ცენტრში ერთკვირიან პროგრამაზე და ესე კონკრეტულად რას ველოდებით ეგრე არ ვიცი. აი რა გაინტერესებს, რა წარმოგიდგენიათ რომ იქ დაგხვდებთ? ხდარწმუნო რომ ბევრი მოიძიეთ წინასწარ ინფორმაცია, იქ რა შეიძლება. ჰიუსტონ. იქ რა შეიძლება და დაგხვდროდათ. მე არ ვიძიებ მაგას, იმიტომ რომ ტოვებ სურპრიზად, რომ მივალ იქ ესე პირველად ვნახო და არა ინტერნეტიდან გავიგო ეს ყველაფერი. მაგრამ ის ვიცი რომ უბრალოდ ტურისტს რისი ნახვაც შეუძლია, იმასაც ვნახავ და იმასაც რისი არ შეუძლია. ანუ რაღაც დონეზე დაშვება გაქვთ ისეთი, სადაც ტურისტი ვერ შევა. ანუ წინა წლების გამარჯვებულებსაც გავიკონტაქტეთ და მათთან გავიგეთ, რისი ნახვა შეგვეძლო და ძალიან მაინტერესებს, ანუ ყველგან ვიცია და მიდიხართ მეგზავრობით ზაფხულში ალბათ ანუ გადაწყვეტება. სავარაუდოდ ივლისი, აგვისტოში. როგორი ზაფხული? შვენიერი. მე წარმატებას გისურვებ და თქვენი ინტერესის დაკმაყოფილების შესაძლებლობის კიდევ უფრო ბევრ შანსს იმისათვის რომ კიდევ უფრო უკეთესი პროდუქტები შევგთავაზოთ. მადლობა იმის რომ ვიყავით დილიდან ჩვენთან ერთად. გიორგი რიგიშვილი, გუნდი ობერტონის წევრი და ამავე გუნდის წევრი ალექსანდრე ქაჯაია იყვნენ საქმიანი დილის სტუმრები. ახლა კი Forbes-ის მორიგი რეიტინგი მინდა შევგთავაზოთ, რომელიც ამჯერად ყველაზე წარმატებულ ტრეიდერებს ეხება. რთული წელი იყო ინვესტორებისათვის, საერთო ჯამში 2018 წელს 20-მა ყველაზე საუკეთესო ტრეიდერი
ტრეიდერმა და ჰედჯ ფონდის მენეჯერმა 10 მილიარდ 300 მილიონი ამერიკული დოლარის გამომუშავება შეძლო. ერთი შეხედვით ეს თანხა საკმაოდ დიდი მოცულობის არის, თუმცა ფინანსური კრიზისის შემდეგ ეს ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. და მაინც ვისთვის იყო 2018 წელი ყველაზე წარმატებული და ვინ მოახერხა ყველაზე მეტი თანხის მოზიდვა? ამას უფრო დეტალურად ახლა ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს, რომელიც საქმიანი დილის სტუდიაში გვერდება. ანუკა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, ანა ბექა. Forbes-ის გათვლებით ყველაზე მეტი თანხა 2018 წელს ჯიმ საიმონსმა გამოიმუშავა. გასულ წელს ტრეიდერის შემოსავლებმა მილიონ 600,000 ამერიკულ დოლარს მიაღწია. ჯიმ საიმონსი ჰედჯ ფონდის Renaissance Technologies დამფუძნებელია. იმის გათვალისწინებით, რომ საიმონსი 2010 წლიდან ფონდის მმართველი აღარ არის, ფონდი მაინც წარმატებულია. Renaissance Technologies მმართველობის ქვეშაა რამდენიმე ჰედჯ ფონდი, რომელთათვისაც 2018 წელი წარმატებული იყო. ანუკა, რამ განაპირობა ჯამში 2018 წელს ყველაზე მეტად საიმონსის შემოსავლების ზრდა? ანა, საიმონსის შემოსავლები ყველაზე მეტად ფონდმა მედალიონმა გაზარდა, რომელიც 10 მილიარდი ამერიკული დოლარის აქტივებს მართავს. მეორე ადგილზე Blue Crest Capital Management's დამფუძნებელი მაიკ პლატია. 2018 წელს მისმა შემოსავალმა მილიარდ 200,000 ამერიკულ დოლარს მიაღწია. მაიკის ფონდმა 2015 წელს გარედან მოზიდული კაპიტალი ინვესტორებს სრულად დაუბრუნა, რის შედეგადაც Blue Crest-მა დიდ წარმატებებსაც მიაღწია. 2018 წელს ფონდისთვის ინვესტიციებიდან მიღებულმა შემოსავლებმა საერთო შემოსავლების 25% შეადგინა. წარმატებული წელი ჰქონდა ასევე რეი დალიოსაც, რომელიც Bridgewater Associates დამფუძნებელია. 2018 წელს მან 1 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლის მიღება შეძლო. Bridgewater Associates ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ჰედჯ ფონდია მსოფლიოში, რომელიც 160 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების აქტივებს მართავს. მეოთხე ადგილზეა კენ გრიფინი, რომლის შემოსავალმა 2018 წელს 870 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 2008 წლის ეკონომიკურმა კრიზისმა განსაკუთრებული ზარალი გრიფინის კომპანია Citadel's მიაყენა. ანუკა, როგორ შეძლო ჯამში 2008 წელს ეკონომიკური კრიზისის ეფექტების დაძლევა გრიფინმა და მისმა კომპანიამ? ანა, ამ შემთხვევაში უმნიშვნელოვანესი როლი გრიფინის საკუთრებაში მყოფმა ისეთმა ფონდებმა ითამაშა, როგორებიცაა კენსინგტონი და ვენინგტონი, რომლებიც 2008 წლის შემდეგ აღმავლობის გზას დაადგნენ, რაც მათი მფლობელის ქონებასაც დაეთყო. ის წელს ყველაზე წარმატებული ტრეიდერის ათეულშია. ხუთეულს კი Two Sigma Investments-ის დამფუძნებელი ჯონ ოვერდეკი ასრულებს. მისი ქონება Forbes-მა 2018 წელს 700 მილიონ ამერიკულ დოლარად შეაფასა. 700 მილიონი ამერიკული დოლარის მოზიდვა ასევე შეძლო ოვერდეკის პარტნიორმა დევიდ სიგელმაც. Forbes-ის შეფასებით სიგელმა და ოვერდეკმა შეძლეს და Two Sigma Investment-ი ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ჰედჯ ფონდად აქციეს. მადლობა ანუკა, საინტერესო მიმოხილვისათვის. Forbes-ისგან რეიტინგები არ უგოკლდება არც მომავალში, სხვათა შორის მომდევნო ნომერში, რომელიც სულ რამდენიმე დღეში გამოვა, ქართული კომპანიების რეიტინგს ნახავთ, ძალიან საინტერესო რეიტინგს. 2017 წლის ფინანსური მაჩვენებლებით არის ეს რეიტინგი შემდგარი და დარწმუნებული ვარ, რომ მნიშვნელოვანი იქნება, მით უმეტეს Forbes-ის ყველა კრიტერიუმით შედგენილი პირველი რეიტინგი იქნება საქართველოში და მოკლედ დაელოდეთ ბევრ სიახლეს ჩვენ შემოგთავაზებთ ამასთან დაკავშირებით. ახლა მოდი გრძელვადიან ამის გადავხედოთ. 1 აპრილია დედაქალაქში საკმაოდ დიდი წვიმა, მეკამტკიცებს რომ თოვს. არა, თოვს. კარგი თოვს, მაგრამ ეს არ არის 1 აპრილო ხუმრობა. დანარჩენზე ცოტა მოგვიანებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ტრენდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეიდან 40 წელს ზემოთ დასაქმებულებს საპენსიო სისტემის დატოვება შეუძლიათ. პროცედურების განმარტება საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კიდევ მიუბრუნდებით საქმიან ეთერებში, თუმცა იქამდე ბიზნესლანჩი გვაქვს საქმიანი მაყურებლისათვის. ცეზარ ჩოჩელი, ირაკლი ლექვინაძე, რევაზ ვაშაკიძე და გიორგი ისაკაძე რესტორან პელაგონში ერთად გადაიკოდნენ და ძალიან საინტერესო მსჯელობაც შედგა. იყო თუ არა ბიზნესი მზად საპენსიო რეფორმისათვის? ეს ერთ-ერთი პირველი კითხვა არის, რომელზე პასუხსაც ველოდებით. მაინც რა არის მანდ პრობლემა? არა სწორი მოდელი, არა სათანადო საინფორმაციო უზრუნველყოფა და მიწოდება შესაბამისად ყველაზე. ყველაფერი ერთად კიდევ რა აკლია, აი რა მოხდა ბატონო? ყველაფერი ერთად. ანუ არ იყო მზად. არ იყო ამ ეტაპზე მე დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, ყოველ შემთხვევაში იმ კატეგორია ხალხის სახელით, ვინც ჩვენს კომპანიებშია დასაქმებული, ნუ ფაქტიურად მზად უმაღლეს მენეჯმენტიდან დაწყებული, დამთავრებული რიგით თანამშრომლით, არავინ არ იყო ამისთვის. თვითონ მოდელი? თვითონ მოდელი უფრო ნებაყოფლობითი ხო არ უნდა ყოფილიყო? მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად უნდა ყოფილიყო ნებაყოფლობითი. პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და ნელ-ნელა გვეჩვენებინა თუ რა შეიძლება, რა სკეთ შეიძლება მოიტანოს ამ პროგრამამ, მაგრამ თვითონ პროგრამაც დღესაც ჯერჯერობით ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის ყოველ შემთხვევაში. ნუ ჩვენც არ ვართ ინფორმირებულები ბოლომდე ამ თემაზე. იმ პირობებში ბატონ რეზო, როცა არ ზის ჩვენს კულტურაში დაგროვება და შესაბამისად კონტრიბუციაც ეკონომიკაში, რამდენად ამართლებს მაინც ნებაყოფლობითი მომენტი. მოდი ნებაყოფლობითზე გამახსენდა და გაგვიმარჯოს. მადლობა რომ ვართ ერთად. აბა ბატონო ირაკლი, მე ცოტა შორიდან დავიწყებ. რა არის ეკონომიკა არის ეს ცოცხალი ორგანიზმივით და მათ შორის ფული არის როგორც სისხლი ორგანიზმის. მე გეტყვით რომ ჯერ კიდევ წინა მთავრობა სააკაშვილის დროს იყო დაშვებული შეცდომა. ერთი შეცდომა ეს არის საპატრიო ფონდის შექმნა. საერთოდ არსებობა? საერთოდ არსებობა. რა მოხდა უყურეთ? ორგანიზმიდან გამოიღეს სისხლი, ანუ ფულის სახით, ბიუჯეტიდან არ ექვემდებარებოდა და ფაქტურად თანხები შეამცირეს ბიუჯეტში, რაც ძალიან ცუდია. იმიტომ რომ საქართველოს არის განვითარებადი ქვეყანა და ჯერ კიდევ საკმაო რაოდენობით ფულიც არ გვაქვს და შესაბამისად ნორმალური ფუნქციისათვის საჭირო თანხები არ არის. ეხლა თუ ავიღებ ჩვენ საპენსიოს, საპენსიოც იგივე არის. ფაქტიურად ეკონომიკიდან ხდება, ანუ ორგანიზმიდან ფულის ამოღება, ანუ სისხლის გამოცვლა, რომელიც ეკონომიკის განვითარებას, სწრაფ განვითარებას მკვეთრად შეამცირებს. და მით უმეტეს ამოღება მოხდება გრძელვადიანად. 30 წლით, 20 წლით და ბევრი ხნით. და ეს გამოიწვევს ეკონომიკის შედარებით შეჩერებას, სტაგნაციას, თუ რამე მკვეთრი რაღაც განვითარება არ მოხდა. ანუ ეს ფულის ამოღება. ფულის ამოღება რასაკეთებია? ეს ხო ბიუჯეტში აღარ წავა ეს ფული, ხო აღარ დატრიალდება ფული. ესე იგი, ყველაფერი საერთოდ ყველაფერი უნდა მოხდეს ის, რომ ფული რომელიც გამოდის ეკონომიკიდან უნდა შევიდეს ბიუჯეტში და მე ბიუჯეტიდან უნდა დაბრუნდეს ისე. ანუ არა თუ მოდელი არავე, ბატონ რეზო, თუ სწორად გავიგე, თვითონ მიდგომასთან დაკავშირებით გაქვთ. მიდგომასთან დაკავშირებით ეს არის არასწორი. ეხლა გეტყვით რომ შეიძლება მაგალითად მოიყვანო ზოგიერთ ქვეყნებში არის ეს მოდელი და რაღაცა. იქ სადაც არის ბევრი ფული ეკონომიკაში და რაღაცაში, იქ შესაძლებელი არის მოხდეს ძალადობით ამოღება, რაც ეხლა ჩვენ გვაქვს საპენსიო ან ნებაყოფლობით, მაგრამ ეს ასეთი ეკონომიკის განვითარების შეჩერებას არ გამოიწვევს. გრძელვადიანად ეს გამოიწვევს ეკონომიკის შეჩერებას. ეხლა მიზანი არის მთავარი, რისთვის ხდება ეს ყველაფერი. თუ შევხედავთ მიზანს, რადგანაც ეს გრძელვადიანია 20-30 წლის შემდეგ უნდა მოხდეს. ეს ნიშნავს, რომ სადღეისო საპენსიო ასაკის ხალხისთვის რონო არ არის ახლა ეს. და ეს რისთვის არის ღმერთმა ოდდეს. ნუ ჩვენ აქ შეკრებილი ვართ არა მარტო
საპენსიო თემაზე სწავლობ, მაგრამ ყოველთვის მიზანი უნდა იყოს გარკვეული, ვისთვის და რატო? არცეს მიზანი. აქ ორი საკითხი, მეორე უფრო მნიშვნელოვანი საკითხია, სად უნდა დაბანდეს. თუ ჩვენ ამას ქვეყნის შიგნით ვაპირებთ დაბანდებას, ეს ერთი საკითხია. წლის ბოლოს ალბათ დაახლოებით მილიარდს ბევრი არ დააკლდება, რა თანხის აკუმულირებაც მოხდება და სად უნდა დაბანდეს, თუ ჩვენ გაგვაქვს ეს საერთაშორისო ბაზარზე ეს თანხა, მაშინ გამოდის, რომ ჩვენი ეკონომიკიდან ყოველწლიურად დაახლოებით მილიარდი უნდა ამოვიღოთ და წავიღოთ გარეთ. რომელიც მე აბსოლუტურად ვეთანხმები, გამოიწვევს ეკონომიკის შემცირებას. მეორე საკითხია ადგილზე დაბანდება. ამისთვის მზად ვართ ჩვენ. აქ ჯერ უნდა განვითარებულიყო კაპიტალის ბაზარი, მე თუ მკითხავთ და შემდეგ უნდა მომხდარიყო ამავე პროექტის განხორციელება. და მესამე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის საფინანსო ინსტიტუტები თუ ამ ფულის ადგილზე მოხდება დაბანდება. არსებული საფინანსო ინსტიტუტების მდგომარეობა მაგ შემთხვევაში როგორ იქნება? თანაწამყვანობას შეითავსა ცეზარმა. რეფორმის ძალაში შესვლამდე ძალიან კონსულტაცია ჰქონდა ბიზნესთან და მართლაც აბსოლუტურად ვიზიარებ. ხო და რამდენი დაამართლებს მიზანს ეს საშუალებები რა ვიღაც? ვთქვათ, რომ თავისთავად მაკრო კუთხით თუ შევხედავთ, შეიძლება იმ პირობებში დაშვებები რაც ჩვენ გავაკეთეთ, თუ ეს იმუშავებს ეკონომიკისთვის, თუ ეს გააკეთებს სოციალურ გარანტიებს წლების მიხედვით, შეიძლება გრძელდება და შევხედოთ როგორც მოდელთან ნაკლები პრეტენზიის მქონე მიმართულებას, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც იყო ნაკლები კომუნიკაცია და პრაქტიკულად იანვარი თებერვალი ჩვენ მქონდა ძალიან ბევრი მოთხოვნა, როდესაც გქონდნენ ინფორმაცია სხვადასხვა ბიზნესების ფინანსური ანალიტიკოსები, როგორ გაეკეთებინათ ანარიცხები და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ძალიან ბევრი მცირე ბიზნესის მიმართულებაში შეიძლება რაღაცა ეგ ტექნიკური უზუსტობები იყოს, რომელსაც მე შეიძლება შემოსავლების სამსახურმა რაღაც წლების მერე შეამოწმოს და ამას გარკვეული შეფასება მისცეს. ამიტომ ეს ჩვენ დავაფიქსიროთ, რომ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ და ეს არ უნდა გახდეს ბიზნესისთვის მეგრე პრობლემური. მეორე ამ მასშტაბის რეფორმას რა თქმა უნდა ჭირდება ნდობა თითოეულმა ჩვენთაგანმა ავსაუბრობ ბიზნესზე და მოქალაქეს ვამბობ და განცდა კონდეს რომ წლების მერე ეს იქნება მისი თანხა, მისი გარანტირებული თანხა, რომელსაც ის მიიღებს. მე პირადად განცდა მანამდე არ გამიჩნდა, სანამ უშუალოდ არ შევედი ჩემ პირად პროფილზე საფინანსო ფონდის და არ უნახე რომ ჩემ ანგარიშზე რაღაც თანხა დევს. ამიტომ ანუ რას ვამბობ ამით ისე თქმა მინდა რომ მინიმუმ 1 წელი ალბათ როდესაც ამ მასშტაბის რეფორმას ვაკეთებთ, კომუნიკაცია რომ ადამიანებმა იგრძნონ რომ ეს რეალურად მათთვის კეთდება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მთავარი დატოვებენ თუ არა არასავალდებულოების შემთხვევაში 40 წელზე მეტის მოქალაქეების სისტემას და არის თუ არა გადასახადი საპენსიო შენატანი, რას ფიქრობენ ბიზნესმენები სააგენტოს მუშაობაზე? პრილი დადგა და ელი თუ არა, პირადად თქვენ ელი თუ არა, მასიურს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მასიური ზოგადად თანამონაწილეებიც არა ვართ საპენსიო გაგებით, მაგრამ ელი თუ არა ქართული შეფასებებით მასიურ გადინებას, რომლებიც ვარს იტყვიან საპენსიო ალბათ იქნება. ძალიან იქნება, იმიტომ რომ კითხვის ნიშნები უფრო მეტი აქვს ადამიანებს, ვიდრე მაგალითად განცდა რომ თანხობრივად ეს მათთვის იქნება. 3 თვის განმავლობაში ხო შეიძლება ეს კიდე მეტად დაამოწუროს. გეტყვით გიორგი, დაწყებული აქვს საპენსიო ფონდს ჩვენ რეალურობას გეტყვით იმასაც რომ თვითონ საკომუნიკაციო შეხვედრები იგივე ბიზნესთან, რომ მაგალითად იმ ნაწილში რომ მაგალითად როგორ უნდა მოხდეს ანარიცხების გაკეთება, მაგრამ ალბათ მოქალაქეებს უფრო მეტი ინფორმირება ჭირდება და ყველა თავარს ვიტყვი, რაც ყველაზე თავარი შეკითხვა იყო ჩვენთან ბიზნესის მხრიდან. ეხლა არის ფორმულა 2%, 2%, 2%. ანუ ხარ ჩვენ რაც ვაკეთებ, თქვათ რომ ეს არ არის გადასახადი და ანგარიშების ნომრულად ფული შეტანა, ეს ბიზნესისთვის ხარჯია ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ტვირთს ზრდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბიზნესი ამას არაკლებს დასაქმებულს და იღებს საკუთარ თავზე. ყველაზე მთავარი მაინც ალბათ გრძელ ვადაში იქნება ის, რომ განცდა ამ 2%-ის სტაბილურობის, რომ ის ხვალ არ დაკორექტირდეს გარკვეული მოსაზრებებიდან გამომდინარე. დღეს თუ 2%-ია იყოს რაღაც გრძელ ვადაში 2% და არ იყოს 4 ხვალ ან 3 და ასე შემდეგ. უფრო ნდობა სააგენტოსი რომ მან სწორად განკარგოს ეს თანხები. ეს ხომ არა, ეს ცალკე საკითხია, მე ვეთანხმები აბსოლუტურად ბატონ ცეზარსაც და თქვენს განცდასაც ბატონ თამაზ რომ ბატონ რეზო.
ბატონ რეზოლუტის ვიხდი ფულმა უნდა იმუშაოს ეკონომიკისთვის ასეთ შემთხვევაში მე ვიღებთ რაღაც სოციალურ მიმართულებითაც გარკვეულ გარანტიებსაც და ეკონომიკურ აქტივობასაც თუ მარტო ბანკში უნდა დავდოთ ეგ ფული კი ბატონო დაწერს ეგ სარგებელს იმას რაც ვიცით ყველამ ხო კი ნუ ბანკმა შეიძლება სადღაც დააბანდოს მისთვის მისაღებ სექტორებში მაგრამ ნუ ალბათ უფრო მაინც მაგალი ხარისხი უნდა მას მომზადების რომ ისეთ სექტორებში იდოს ფული რომელიც იმუშავებს ქვეყნის ეკონომიკას ეს იქნება იდეალური ფორმულა ალბათ საბოლოო ჯამში ამ საფინანსო ფონდის თუ გავიდა მართლა რასაც პროგნოზირებთ ყველა რეალობა რა არის ეს ცვლადი ვერ იქნება ეს ფორმულა ხო არა მათ საქმე შეგუმარიოს ცოტა ზემოდან შევხედოთ ახლა ამას ხალხი გავარასაგურელია და დიდი ნაწილი ალბათ თირთად არ გავლენ სახელმწიფო მოხელეები იმიტომ მაინც მთავრობა უხდეს 40 წლამდე ვერც ვერ ამბობ ნაწილი ხო სავალდებულო 40 წლის შემდეგ ზევიძახი მე მაგრამ ყველაზე კარგი გადაწყვეტა და ალბათ ჩემი რაც რჩევა არის ის ფული რაც გროვდება რომ მიმდინარე პენსიას ვიცი იმათ დაუმატოთ და ეს უფრო ეკონომიკაში დაბრუნებული ფულია და უფრო ხარჯია ბატონო ხო არის ხარჯი არის მაგრამ ეს ჯობია სამართლიანია უფრო ეკონომიკისთვის უფრო მომგებიანია რადგანაც ეს ფული მაინც გროვდება მაინც ბრუნდება ეკონომიკაში და ეს არ შეაფერხებს ეკონომიკას. მაინც ნდობა ხო ბატონ ცეზარ მთავარი თემა გადინების ნდობა იქნება ხო მოდელის და ყველაფრის მიმართ. სახელმწიფოს ნდობა არ არის დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხალხის თვითონ შემოსავალი რომლისთვისაც თუნდაც იგივე ის 20 ლარი იქნება 10 ლარი იქნება თუ 35 ლარი იქნება რომელიც დღეს უფრო მნიშვნელოვანია მათთვის ვიდრე ჩვენს მიერ დაპირებული 20 და 25 წლის შემდეგ იმიტომ დღეს ადამიანებს პრიმიტიულად ბავშვის სკოლაში გაშვება უჭირთ საკვებით უზრუნველყოფა უჭირთ და ამ დროს ჩვენ ვეუბნებით რომ დღეს დაგიგროვებთ ამ 30 ან 40 ლარს და ამას თქვენ მოგცემთ 20 წლის მერე ან 15 წლის მერე ანუ მნიშვნელოვანია 15 წლის მერე ამ ფულის ფასი და სწორედ ჯერ ერთი ძალიან კარგი კითხვა რა იქნება ჩვენ წინათაობა საკუთარ თავზე აქვს გამოცდილი, როდესაც გქონდათ დანაზოგები, ეს მაშინ საპენსიო არ იყო, მაგრამ ანაბრები გქონდათ, მაგრამ ერთ დღეს აღმოაჩინეს, რომ არაფერი აღარ აქვთ. და რა არის იმის გარანტი, რომ ანალოგიურ მდგომარეობაში ის თაობა, რომელიც დღეს აკეთებს დანაზოგს, არ აღმოჩნდება, მაგრამ მე მაინც ნომერ პირველ პრობლემად მეჩვენება დღევანდელი ჩვენი მოსახლეობის გადახდის უნარიანობა და ზოგადად შემოსავალი. რა შემოსავალი გააჩნიათ? ეს საკმარისია მათი ოჯახების არსებობისთვის, რომ მათ უკვე იზრუნონ სიბერეზე? აი ეს არის მნიშვნელოვანი და დღეს გადინება იმიტომ კი არა, რომ ვინმე ვისმეს ჯიბრში უდგება. უბრალოდ ადამიანებს აღარ ყოფნით ის შემოსავალი რომელიც დღეს გააჩნია. დღევანდელი კვერცხის ამბავია? ძალიან ბევრი კი, ძალიან ბევრი თანამშრომელი მყავს. უბრალოდ ყოველდღიურად დღეს მიმდინარე პროცესი ნებისმიერი კურსის ცვლილება აისახება მათ ჯიბეზე, მათ შემოსავალზე, მათ გასავალზე. ამას უნდა მე ვფიქრობ ყველაზე მეტი ყურადღება და მე გარკვეულ ნაწილში ბატონ რეზოსაც დავეთანხმები რომ თუ მაინც და მაინც დაგროვებითზე მივდივართ მაშინ დღეს არსებული პენსიონერები რომლებიც არიან რაღაცა ნაწილს შეიძლება სრული თანხა არა მაგრამ რაღაცა ნაწილი კარგი იქნებოდა თუ მოხმარდებოდა დღეიდან კი რაღაცა ნაწილი შეიძლება ეს ძალიან მცირე ნაწილი იყოს, მაგრამ ისე ეკონომიკისთვისაც გაცილებით უკეთესი იქნებოდა და ეს ადამიანებიც რა დააშავეს იმ ადამიანებმა, ვინც თავისი შეგნებული ცხოვრება შრომაში გაატარეს, შექმნეს დოვლათი, პროდუქცია და ჩვენი ქვეყანა ყველაფერს თავი დავანებოთ. ვინ მოიტანა ჩვენმა ცოტა ჩვენზე ცოტათი ხანშესულებმა, ხო? და მაშინ რატო არ უნდა დავაფასოთ? დღეს მათი ნამოღვაწარი ჩვენ ვინც ვიხდით მაშინ გარკვეულწილად მათ შემოსავალზე უნდა აისახოს და მერე ჩვენი შვილების შემოსავალი აისახება ჩვენზე თუ ჩვენ გვინდა რომ სწორე პრინციპით წავიდეთ თუ არა ეს ამდენი 40 წლის დღეს რო ადამიანია და ვეუბნებით რომ 25 წლის მერე უნდა დაიწყოს პირველმა შემოსავალმა გამოსვლა მოდი მაშინ გადავთვალოთ 25 წლის მერე რა თანხა უნდა იყოს ამ ფონდში და რატო უკარგავთ ამ ადამიანებს
ხო, დღეს თარიღის დარიგება მაინც გონია რომ აბსოლუტურად ცვლის მოდელს მთლიანობაში. არა, მთლიანობაში თუ გვინდა ჩვენ სწორი მოდელი თუ ქმნით, რატო ის ადამიანები თუნდაც ჩვენი მამების თაობა ან ჩვენი უფროსი მეგობრების თაობა, ვინც მუხჩაუხრელად იშრომა, იმათ თუნდაც იოტისოდენათ რომ გაუმარტივოთ და გაუადვილოთ ცხოვრება, რატო ამ მიმართულებით არ უნდა ვიფიქროთ? ხო, მე ვფიქრობ მაინც რომ ანალოგიურად იმ ხალხმაც ხო იშრომა, იმათაც ხო შექონდათ ჩვენ თავის დროზე და დღესაც არის სოციალური ანალიზები, რომელსაც ვიხდით იგივე იმ საპენსიო და სხვადასხვა მიმართულებით. ეხლა ეს გავაჩინეთ დამატებითი, რომელიც არის პირადი, ხო? ჩვენ ესეთი მოდელი გვქონდა ადრე, როცა კონკრეტული სოციალური გადასახადი ერქვა ფონდში გროვდებოდა და შემდეგ მის საშუალებით პენსია გროვდებოდა. დღეს არის სოციალური შემწეობის სისტემის პენსია არ არის რეალურად, რაც დღეს აქვთ ასაკის მქონე ადამიანებს, ეს არის ერთჯერადი დახმარება ყოველთვიური. უბრალოდ ალბათ ესე განაძლება თუ ჩვენ სიბერეზე ვფიქრობთ, მაშინ არჩევანის საშუალება უნდა გქონდეს. კი ბატონო, იყოს მაშინ სახელმწიფო, მაგრამ უნდა იყოს კერძოც. მე შეიძლება უფრო მეტად ვენდობი სხვა პროგრამას, ვიდრე დღეს არსებობს. კერძოდ და სახელმწიფო საპენსიო სისტემების არსებობასთან დაკავშირებით ბევრი გვიმსჯელია, თუმცა ახლა საკითხი დგას სახელმწიფოს აქტიურობაზე, რა როლი აქვს ზოგადად სახელმწიფოს ამ სისტემის მუშაობაში და მათ შორის დანაზოგების შეგროვება განკარგვაში და მისი მოცულობის გაზრდაში. ეს კიდევ ერთი ნაწილია, რომელზეც ამ შეხვედრის მონაწილეები მსჯელობდნენ. ბიზნესიც ინერტულები ვართ. თავის დროზე ჩვენ არასდროს არ ვიყავით გაწევრიანებული ბიზნეს ასოციაციაში. ბატონი გიორგიც რო იყო, მაშინ ერთ-ერთი ძალოვანი უწყების ხელმძღვანელმა დამიბარა და კონკრეტულად გითხრა რომ გაწევრიანებული ყავით და მე ვთხარი, არა და რატო? რომ პირადად მოვდივარ გეუბნები, არაკეთებთ და ეხლა სადღაც გავწევრიანდა იმის გულის შორი მოგიტანო. იქაც მოხვიდებდი და რა მე? ხო, არაფერი. დღესაც ანალოგიურად არა ხშირ შემთხვევაში მილაპარაკია ჩემ კოლეგებთანაც ხშირად არა არის შეხვედრა მოდიან პირველი პირები მარტო მიდის ქება რომ რა კარგი ხელისუფლება და ის პრობლემები რომელიც რეალურად ბიზნესში არსებობს ამის თქმა არავის არ უნდა წაკეთოთ ბატონო ძალიან ბევრი დახურულ შეხვედრაზე ვყოფილ ვართ რომელიც აი მედიისთვის არის ზოგადად ქართულთან გეუბნები შეიძლება სადაც ძალიან კარგი ესეთი დიდი ოპონირება მიდის და ესეც არის ეს უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის წინსვლა გვინდა ზუსტად ოპონირებაში მიიღწევა წარმატება თორე ჩვენ ერთმანეთს რამდენიც არ უნდა ველაპარაკოთ რომ კარგები ვართ ის მინუსები და ის ხარვეზები რაც გვაქვს ამას ვერასდროს არ აღმოიფხვრება თუ ჩვენ არ ვთქვით ის ხელის შემშლელი პირობები რა უშლის ბიზნეს ხელს ისე არაფერი არ გამოვა ისე თავისით არანაირი ჩინოვნიკი ვისაც ბიზნესთან შეხება არ ქონია არასდროს საიდან უნდა იცოდეს რა სჭირს ამ თუ იმ მიმართულების წარმოებას რა აფერხებს მის განვითარებას ზუსტად ამაზე ლაპარაკობ რა შეიძლება მეტი უნდა იყოს დიალოგი და მეტი სიმართლე უნდა უთხრათ ერთმანეთს სახელმწიფო სტრუქტურებმა ბიზნეს და ბიზნესმაც დაუფარავად და იმის შიში არ უნდა ვიყვეთ ვაი თუ რაღაცა ვთქვით ვიღაცას არ ესიამოვნა ეს არ უნდა იყოს მე ერთადერთი პრინციპი დავიწყეთ პრობლემა მაგრამ შეხედეთ იქ გვერდზე არის აფხაზეთი ცხინვალის რეგიონი კარგად გამიგეთ პენსიების თუ რამდენიც მივცემთ ჩვენ პენსიონერებს გადამწყვეტი არის რატომ იმიტომ იმათი პენსიონერებს კეთილდღეობაა გადამწყვეტი ხო ჩვენი კეთილდღეობა არის გადამწყვეტი და ამას ემატება აფხაზების და იმების რატომ იმიტომ ისინი თუ დაინახავენ რომ ჩვენთან უფრო კარგი მდგომარეობა არის ეს არის ამ პრობლემის მოგვარების პირველი ეტაპი ეკონომიკური სიძლიერე ეს ჩვენთვის ამ თვალსაზრისით უნდა იყოს გამოწვევა ახლა ჩვენ ფაქტურად ფულს საერთოდ არ ვხარჯავთ სამხედრო შეიარაღებაში და ამაში მაინც დავხარჯოთ რომ ეკონომიკა განვითარდეს და შემოვიერთოთ ეს ორი რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია სამწუხაროდ ერთ-ერთი წარმომადგენელი მეთოდა ხო ახალგორის რაიონი ახალგორის რაიონი კარგი, დაკავებული ხალხი ხართ და ჩქაროთ. შევიკრიბოთ ამ დღეებში უკვე სტუდიაში. საინტერესო იყო და დიდი მადლობა. დიდი მადლობა გიორგი, მოწვევისთვის. ჩქაროთ. დიდი მადლობა. წარმატებები.
ვისურვებდი რაც შეიძლება მეც ლაპარაკობდეთ ეკონომიკაზე ქვეყანაში ზოგადად ვიდრე პოლიტიკაზე. ამ სტუდიაშიც ამ სტუმრებს დიდი სიამოვნებით შევუერთდები და თან ყოველ ჯერზე. მადლობა რესტორან პელაგონს მასპინძლობისათვის. ამ შეხვედრის კიდევ ძალიან საინტერესო ნაწილებს ჩვენ რა თქმა უნდა ვიხილავთ ცოტა მოგვიანებით. მადლობა ამ შეხვედრის მონაწილეებს და მადლობა გიორგის მათი მასპინძლობისათვის. საქმიანი დილას კი ამ ლანჩით ვასრულებთ. ხვალდილით 8 საათზე შევხვდებით ერთმანეთს კვლავ Pirveli-ზე. დღის განმავლობაში საქმის კურსის ეთერები გელოდებათ ბექაპაციკაძესთან ერთად და რა თქმა უნდა ჩვენი ვებგვერდი BMG, რომელიც მუდმივად განაახლებს ინფორმაციებს ბიზნესსა და ეკონომიკაზე.